მოგესალმებით, ეს არის გადაცემა პატარა კაცის გამოცდილების მეორე ეპიზოდი. დავბრუნდით, ისევ YouTube-ზე ვართ, ძალიან მიხარია რომ ვაგრძელებთ ისევ ამ ამბავს, ისევ იგივე შემართებით, ისევ იგივე ენთუზიაზმით. დღეს სანამ ესე ვთქვათ, რაღაც ფორმატებს და რაღაცების გარეშე ვართ, პირდაპირ ყავს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქართველი მებრძოლი, რომელსაც აქვს ყველა ქართული ორგანიზაციის ყველა ქართული დიდი ორგანიზაციის კამარი მოგებული. დღეს ჩვენი სტუმარია რუსლან ბოლქვაძე. მოგესალმებით, როგორ ახართ? კარგად, თავად როგორ ახართ? ატმოსფერო არის, ასე მომნები ვარ, მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ მოწვევისთვის. მადლობა შენ რომ ჩამოხვედი ჩვენთან. რა პრობლემა არის? ყოველთვის თქვენ გვერდში მიგულეთ. ძალიან კაი. მოკლედ, სანამ კითხვებზე და რაღაც ესეთებზე გადავალთ, მოკლედ რომ ესე ვთქვათ, განვიხილოთ ეს ვინც არის IFC-ის კამარია? კი ბატონო. ყველა დარდევს ვალ. ტყუილად არ არის აქ. ეს კამარი მოიგე ბოლო ჩხუბში. კი ბატონო. შენ ჩხუბის კომენტატორი ვიყავი. მართლა ძალიან მაგარი ჩხუბი იყო, მინდა აღვნიშნო. მოწინააღმდეგეც ძალიან მაგარი ბიჭი გამოდგა. აი მართლა ძალიან ბევრი დარტყმა აიტანა ჭიდაობაშიც. სასწავლებელი. არ ვიცი, ფიზიკურად მართლა ძალიან კარგ ფორმაში იყო ეგ ბიჭი რა. აი მე მინდა ესე რომ ვთქვათ, ესეთი კითხვით დავიწყოთ რა. როგორ მიხვედი იქამდე, რომ სამი ყველაზე დიდი სამი ქართული ორგანიზაციის კამარი გაქვს უკვე ხელში. როგორ მიხვედი ამ ყველაფრამდე? პირველ რიგში ხო, რაც თავარი არის, ყველაფერს ჭირდება შრომა. აუცილებლად თავდაუზოგავი შრომის შედეგად მივედი აქამდე და რაც შეეხება ხო, ზოგადად საქართველოში გვაქვს ასეთი რაღაც, რომ მენეჯერების ქვეშ მებრძოლები ირჩევენ თავისთვის კომფორტულ მოწინააღმდეგეს. ეს ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ვირჩევთ მხოლოდ საუკეთესოებს და ჩემი პირველი ბრძოლა შედგა დაახლოებით 2 წლის წინ. პირველი ბრძოლა კამარზე. პირველი კამარის ბრძოლა მქონდა და ჩამოვიყვანე ძალიან მაგარი მოწინააღმდეგე. მასთანაც 25 წუთი მქონდა ბრძოლა. 77-ის მებრძოლი იყო, ჩამოვიდა 70-ში, სამწუხაროდ წონა ვერ ჩააბარა. მისდა სამწუხაროდ, თორემ მე გონორარი კი ავიღე, რაც თან ხო ხტები რომ ვერ ჩააბარა არაპროფესიონალების გამო, მაგარი ბიჭი იყო ძალიან. მაგ ბრძოლის მერე ხო მე მივხვდი რომ 25 წუთი უბრალოდ არის საშინელება ჯოჯოხეთ. შემდეგ მომიწია მეორე ბრძოლა კამარზე, Eclipse Fight Night-ის კამარი იყო. მანდაც მაგარი მოწინააღმდეგე იყო, კაი მომენტში დავაფინიშე და აი ასე რა შრომის სიყვარულით, საქმის სიყვარულით მოვედით აქამდე და მადლობა მინდა უთხრა IFC-ის ორგანიზაციას, ეს კამარი იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი კამარი, მოწინააღმდეგეც ისეთი იყო რომ 50-50-ზე ეს ბიჭი იყო პირველი ნომერი ეგვიპტეში, რამდენი მილიონი ადამიანი არის, ხო წარმოგიდგენია და პირველი ნომერი და მე ვიცოდი რომ ამ ბიჭთან იქნებოდა 25 წუთიანი ბრძოლა. და ეს მე მანამდე მითხეს მაშინ ჯერ კიდევ ტაილანდში ვიყავი, ტაილანდში გავდიოდი მზადებას, კამრის ამბავი მაშინ დაიწყო და მაშინვე მივხვდი რომ როგორც კი ნახე მოწინააღმდეგე 25 წუთიანი ბრძოლა მექნებოდა, მაშინვე შენამდე თან ერთი მარცხი მქონდა მარტო განცდები, ხო? კი, ისიც ვნახე ეგ მარცხის ბრმა დარტყმა გაატარა და ასე თორე პირველი ნომერი რო ხარ და თან ის სამი გზის ჩემპიონი ჩამოვიდა. ანუ უკვე ვიცოდი რომ 25 წუთიანი ბრძოლა იქნებოდა. აი თავიდან მენეჯერებზე გაამახვილე რა ყურადღება და ესეთი რაღაცაზე რო ვისაუბროთ რა. საქართველოში ჩემთვის პირადად დღესდღეობით კარგი MMA-ის მენეჯერი, MMA-ის მებრძოლისთვის მენეჯერები ცოტა ჭირს. ცოტა კი არა, მე მგონი კი ძალიან პრობლემურია, იმიტომ რომ მაგალითად მე პირადად ვიცი რაღაც ესე რო თქვათ MMA-ის სამყაროს საქართველოში მით უმეტეს უფრო შიგნით და შიდა სამზარეულოში ვიცნობ და ყოფილა კიდევაც ის მომენტები რომ აი მენეჯერის გამო რაღაცები ისე ვერ ხდება მებრძოლისთვის როგორც უნდა ხდებოდეს და როგორც თვითონ მებრძოლს უნდა რა. აი მაგალითად საქართველოში არის ესეთი, არ ვიცი, უკვე სტერეოტიპად არის რა დანერგილი რომ თუ საქართველოში ტარდება რაღაც ივენთი და ესე რომ ვთქვათ, ძირითადად ეგეთი შემთხვევა რომ ქართველები უპირისპირდებიან უცხოელ მებრძოლებს რა. ხო და არის ესე სტერეოტიპად ჩამოყალიბდა ჩემი აზრით რომ თუ საქართველოში უცხოელი მებრძოლი ჩამოყავთ, ეს იმას ნიშნავს რომ ქართველი აუცილებლად იმარჯვებს. მაგრამ ჩემი აზრით ეგ ყველაფერი უკვე ამ ბოლო პერიოდისკენ შეიცვალა. თუნდაც კი, იმიტომ რომ თუნდაც მოდი ვაღიაროთ
პირდაპირ ვაღიაროთ, რომ თავიდან ეგრე იყო. კი. და შეიძლება ყველაფერს ორი მხარი აქვს რა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეგ რაღაც მხრივ თავდაპირველად სწორიც კი იყო რა, იმიტომ რომ ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ როდესაც საქართველოდანაც მიყავთ მებრძოლი უცხოეთში საბრძოლველად, თითქმის იგივე სიტუაციაა რა. იმისთვის მიყავთ, აი ფიქრობენ, რომ საზარბაზნე ხორცები არიან, ან რაღაც ეგეთი, მაგრამ უკვე ჩვენ ქვეყანაში პირადად ისე განვითარდა ეს სპორტი და ესე რომ ვთქვათ, ისეთი ტალანტები აღმოჩნდნენ, თუნდაც აი შენი მოწაფე მაგალითად ჩიო გენჯაძე, აგერ უკვე სოფლიოს ჩემპიონი გახდა საქართველოს ისტორიაში პირველად და ეს ესე რომ ვთქვათ, ძალიან მოულოდნელი ფაქტი არ ყოფილა რა, იმიტომ რომ ისეთი დონით მიმდინარეობს უკვე საქართველოში MMA-ის განვითარება, რომ სადღაც უკვე შედეგები იდება რა. ხო და აი მაგაზე მინდა გავამახვილო რა ყურადღება თუ ვინმეს გონია რომ საქართველოში თუ რომელიმე ორგანიზაციაში უკვე ჩამოდიან მებრძოლები იმისთვის რომ უბრალოდ წააგონ და ქართველებს კარიერა გაუკეთეთ ეს ესე აღარ ხდება რა ეს ესე ნამდვილად აღარ ხდება და თუნდაც ავიღოთ აი მაგალითად IFC-ის ბოლო ივენთი იმიტომ რომ რამოდენიმე ქართველმა წააგო რა ძალიან მაგარი ბიჭები ოპოზიცია იყო მაგალ დონეს და სწორიც არის ზოგადად ნებისმიერი ივენთის ხარისხს განაპირობებს ბრძოლების ხარისხს თვითონ ოპოზიცია როგორი არის რა თორე შენ შეიძლება მილიონიანი ივენთი გააკეთო მთლიანი განათებით რაც არის საჭირო ოღონდ ბრძოლების დონები არ იყოს და ხალხს არ აინტერესებს ხალხს საერთოდ არ აინტერესებს ის განათება და რაღაც ნუ ახლა თვალს სიამოვნებს მაგრამ არის ხარისხი რაც თავარი ნებისმიერი ორგანიზაცია სადაც არის ხარისხი ის ორგანიზაცია ყოველთვის წავა წინ სადაც არ არის ხარისხი ხო და აი ზოგადად საქართველოში ვინც აკეთებს უკვე ამათმაც იციან ორგანიზატორები ვინებიც არიან და ვინც მენეჯერები ამათმაც ესენიც ხვდებიან უკვე როგორ უნდა გააკეთონ და მაგიტო არის უკვე ძლიერი ოპოზიცია ჩამოყავთ და თითქმის თანაბარი ბრძოლები რა ახლა ჩემთვის მაგალითად საინტერესო არ იქნება სადმე რო წავიდა ნებისმიერ ივენთზე სადაც 12 ბრძოლა არის და ვიცი რომ 12 ქართველი მოიგებს პირობითად იმიტომ რომ ნუ პროფესიონალი ვარ შევხედე მაგათ მოწინააღმდეგეებს და ნუ მივხვდი რომ არ არის ესეთი ოპოზიცია ჩამოყვანილი ვისთანაც ვინაც შეიძლება მოუგოს მაგალითად ქართველს ასეთი არაა საინტერესო და ახლა ვინმე მაგარ ბიჭებს რო ჩამოიყვანენ ნუ ფაქტი არის რომ უბრალოდ აი მაგაზე მინდოდა ეხლა ლაპარაკი და ცოტა სხვაგან წავედით ეს რაღაც მხრივ კი შეიძლება არასაინტერესო იყოს, როდესაც ოპოზიცია ჩამოსული მებრძოლები რაღაც გამარჯვებებს ვერ მოიპოვებენ, მაგრამ მე მაგას რაღაც მხრივ მაინც ვამართლებ რა. იმიტომ რომ განვითარებისთვის მაინც გჭირდება თუნდაც ის ესე რომ ვთქვათ შენზე დაბალი დონის მებრძოლთან ჭუბი გაწყვეტინე მაგაზე და ეს სანამ ეს აზრი რო არ დამეგარო. ოღონდ ამ განვითარებას უნდა კონდეს თავისი საზღვარი, თორე ბევრი ჩემი ნუ მეგობარი, ახლო მეგობარი არის, რომელსაც ასე ბრძოლებს უკეთებდნენ, 5 ბრძოლა, 6 ბრძოლა არის 6-0-ზე, 5-0-ზე და რეალურად ეს ის დონე არ არის, რომელსაც უნდა კონდეს 5-0-ზე, 6-0-ზე და მე სერიოზული ბიჭი რო ხდება, იმას საერთოდ 0 არის არა და რო შეხადა 6-0 დანავაიჩის კონდეტერებზე მიდიან ბიჭები და ბრძოლობენ და ეგრე არის მაგას მაგიტო არის სწორი მენეჯმენტი საჭირო შენ ამ ბიჭს რო გაუკეთე ორი ბრძოლა ნუ მიიღო გამოცდილება სამი ბრძოლა ხო იქ უკვე უნდა მოუმატო ხო მოწინააღმდეგების დონეს რომ თვითონაც განვითარდეს თუ არ აკეთებ მაგას ხო შენ მაგისთვის პირიქით ცუდს აკეთებ მაგ შენს მებრძოლებს 6-0-ზე რო გაუკეთე და ხო სადღაც ხომ და იჩხუბოს მერე და თუ აი სწორად თქვი ეს Dana White Contender Liga აი სრული მაგ სიტყვის მნიშვნელობით არის მაგალითი იმის რომ დაუმარცხებელი მებრძოლები ხშირად არიან უბრალოდ გაკეთებული კარიერის მებრძოლები რა იმიტომ რომ არ ვიცი Dana White Contender Liga-ზე ძალიან ბევრი მებრძოლი მინახავს რომელიც ესე რომ ვთქვათ 9-0-ით 10-0-ითაც მისულან და იქ უბრალოდ აი ფიქრობ რომ სადღაც უბრალოდ ლიფსიტა ხო ლიფსიტა და ზვიგენებთან შევიდა საცურაოდ რა კი არის მომენტი რომ შეიძლება Dana White Contender Liga-შიც გაიმარჯვოს და შემდეგ UFC-ში მოხდეს მაგრამ ძალიან უკვე ისე ჩამოყალიბდა რომ აი ძალიან ხშირი აი თუნდაც ეხა ერთ-ერთი მებრძოლი იყო კავანა იყო და ერთ-ერთ ვეტერანს ეჭუბა ეხა ამ ბოლო ივენთზე 10-0-ზე ქონდა ამ ბიჭს რა და ეს ჯონსონი არის ისეთი როჟაა რომ ორი ესეთი დაუმარცხებელი პროსპექტი შეახვედეს და ორივეს მოუგო. აი ეგ არის რა, როდესაც ესეთი გაკეთებული კარიერით მოდიხარ, თლად ისეც არ ხდება რა, რომ აი მოუგე 0 აი მაგალითად არის ხოლმე ხდება რა, აი ტაპოლოჯიზე თუნდაც და ისეც რეკორდებს რო უყურებ რა.
არიან ტიპები, ვინც აი 10-10-ზე, 2-8-ზე და ესეთ ტიპებს უგებენ, მე ხვდებიან დანავაით კონტენდერ ლიგაში და უps, არაფერი არ არის თურმე ეს ბიჭი რა. ანუ მაგას კიდე შეიძლება რაღაც ერთი მხრივ გამართლე, იმიტომ შენ გჭირდება თუ არა დიდ კარიერისთვის აკეთებ მაგას თუ არა, შენ შეიძლება ვიღაცამ გაგიკეთოს 5 ბრძოლა, 6 ბრძოლა, 6-0-ზე იყო, 10-0-ზე იყო და საქართველოში იყო და სხვა ინდუსტრიის არ კონდეს. ევროპაში წახვიდე შემდეგ და ხო თუ შენ რაღაც კარიერისთვის აკეთებ მაგას, ეგეთ რაღაც არ შეიძლება. უნდა მიიღო ისეთი მებრძოლები, რომელთანაც შენ გაიზრდებს. შენ თუ საკუთარ თავს არ გამოცდი, ხო, ნუ ვერ მიხვდები მაგას რა დონეზე ხარ. ეგ არის მნიშვნელოვანი დეტალი. მოდი კითხვების გაცვლის საინტერესო დეტალზე გადავედით. ეს კითხვები ესე რომ ვთქვათ, ისევ იგივენაირად არის, მაყურებელმაც იცის, არ ვიცით, არც მე, არც რუსლანმა აქ რა კითხვები დევს. საინტერესო. ლადოს შერჩეულა დაწერილი კითხვებია. მოდი მაშინ ნახოთ რაღაც მე გამახსენდა პირველი მოდი შენ დაიწყებ. კი ბატონო. მე ვიწყებ? ესე იგი რა შვები აქვს? წაიკითხე და მოკლედ აქ არის ასეთი კითხვა საინტერესო სხვათა შორის შენი ცხოვრების განმავლობაში ყველაზე რთული გაკვეთილი რა იყო? ეს სპორტს შეეხება თუ გინდა სპორტიდან აიღე, თუ გინდა ცხოვრებიდან აიღე, თუ გინდა ორივე მხრიდან აიღე, როგორც გინდა. მაგარი კითხვა არის. ყველაზე რთული გაკვეთილი რა იყო? სპორტში რო ავიღოთ, ხო, ჩემთვის სპორტში მე პირობითად, ხო, ერთი კითხვაც არ მიჩნდება მე საკუთარ თავთან, რომ რაღაც არ გავაკეთე. მე სპორტში ვაკეთებ ყველაფერს, რაც შემიძლია. მე აქ ჩემს მაყურებელს და ზოგადად ჩემს მაყურებელს, ჩემს გამომწერებს და ვინ ჩვენ გვითხოვ, ყველას ვეთქვი, რომ მე არ მაქვს არანაირი ტალანტი, არ მაქვს არანაირი რაც ხო არიან ტალანტები და ნიჭიერები, არ მაქვს არაფერი. რაც სადამდეც მოვედი მხოლოდ შრომით. თავდაუზოგავი შრომით და პლუს ხო, ბევრი დეტალი მოხდა ისეთ ჩემს ცხოვრებაში, რაც ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება. არა ვერაფერმა როგორ თქვა, ვერ გატეხა ეს ჩემი мотиваცია და მოვედი აქამდე და გაკვეთილი რო ავიღო, ნუ მოკლედ გაკვეთილი არ ვიცი, სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ შემიძლია სხვანაირად თქვა, მაგალითად, რომ აი როგორც мотиваციის მხრივ რო გავზიაროთ ჩვენს აი მე მოგიყვებით ერთ ასეთ ისტორიას და რა ვიცი, ეს ბევრმა არ იცის, ძალიან ცოტა მიცის, ჩემს ცხოვრებაში ასეთი რაღაც მოხდა, დაახლოებით 10 წლის როცა ვიყავი. ნუ არ ვიცი რა მოხდა, როგორ მოხდა, მაგრამ მე თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. უბრალოდ ვიწექი, მეძინა რაღაც მესიზმრა, ავდექი და ჩემს გვერდით იყო მინა. მაგ მინას დავარტყი ხელი, ეს სადაც აქ შრამები მაქვს ბევრი და 3 ლიტრის სისხლით მოკლედ დავღვარე, სანამ იქედან სოფლიდან წამიყვანეს თბილისში, ის იყო რომ ან გარდავიცვლებოდი, ან ბევრი სისხლი დავღვარე. სულ ბევრი მქონდა და მოკლედ როცა წამიყვანეს უკვე ხელის ამპუტაცია უთხრეს მამაჩემს, რომ ან უნდა მოუკვეთოთ ხელი, ან ვერ გადარჩებაო და გაგვიმართლა მაგ საღამოს, რომ იყო ძალიან ისეთი მაღალ დონის პროფესორი, ჩამოსული გერმანიიდან და მაგ პროფესორმა უშველა ჩემს ხელს. ოღონდ ამ ჩემ ხელს მიცეს ასეთი, როგორ გითხრათ, იარლეყი, რომ ეს ხელი უბრალოდ მექნებოდა, როგორც არაფუნქციონირებადი და არანაირი შანსი არ იქნებოდა ამ ხელის განვითარების, იმიტომ რომ ყველა ვენა, ყველა სისხლძარღვი რაც არის, ხო, ხელს რაც სჭირდება, ესენი არ ფუნქციონირებს, ყველაფერი იყო გადაჭრილი. ხო და დაახლოებით 3 წელი ეს ხელი რეალურად მქონდა ასე, არც გრძნობა არ მქონდა, არც არაფერი. და წარმოიდგინეთ, იქედან, იმ არაფრიდან, ნოლიდან მოვედი აქამდე. წარმოიდგინეთ ახლა 3 წელი ხელს ვერ გრძნობ, არანაირი ის არისო, აი შანსი არისო ხელის აღდგენის და აი ბოდიში რომ გაწყვეტ, ეს ისტორია სხვა. ხო, ეს არავინ არ იცის და ნუ შინავრებმა იციან და ახლოვლებმა და ეს არის ცხოვრებაში ჩემი мотиваცია იმის, რომ ნუ რაღაცა სერიოზული ამბავი გადავხდა, სპორტი კი არა, არ ვიცი, წერითაც კი ვერ წერდი და უბრალოდ ეს ხელი მქონდა, შეხვეული, ვერ გრძნობაც კი, ნუ ახლაც ისე არ მაქვს როგორც უნდა იყოს ეს ხელი, მაგრამ ეს არის ჩემს ყოველთვის мотиваცია. იქედან მოვედი აქამდე, არანაირი შანსი არ იყო ამ ხელის, დაჟე ხელის მოჭრიდან აქამდე სოფლიო ჩემპიონებამდე და ეს მხოლოდ დასაწყისია, მინდა გითხრათ. მე როცა აი რაღაც უკვე მიჭირს და აღარ შემიძლია ხო,
სულ ის მახსენდება რომ აი საიდან მოვედი და რამდენ რაღაც მას მართლა ხო ეგ- რა ეგ რამდენ არის რაღაცა მას ძალიან დიდი გადავხედა მოტივაცია, ის ადამიანები ვინც ტალანტები არის ვისაც ყველაფერი აქვს და არაფერს არ აკეთებენ არ ვიცი მე უბრალოდ გული მწყდება ყველა ხო არის ეს ისტორია კი. კიდე ბევრი რაღაც შემხვდა ცხოვრებაში ბევრი დაბრკოლება ბევრი უსამართლობა და ну მაინც მოვედით აქამდე და ნუ კიდე ყველაფერი კი, მაინც ასე თუ ისე კი. ცხოვრებისეული ეს გამოცდილება ხო რა. ეს გაკვეთილს ვერ დავართ თქმით მაგრამ როგორც ჩემი შინაგანი სამოტივაციო სამოტივაციო გზავნილი, ესე ვთქვათ. ხო ხტები სამოტივაციო ჩემთვის და ნუ ვიღაცებმა იციან ბევრმა არ იცის მაგრამ ასეთი რომ მეუბნებიან ხელზე რა გჭირს აი რავი დაკენას შემიძლია გაჩვენოთ 1 2 3 და აი არის სულ თითქმის მოკვეთილი მქონდა თითქმის სხვათა შორის აი ეგეთი ისტორიები მე პირადად ხო. გამიგია რამოდენიმე მებრძოლზე, თუნდაც აი ჩარლზ ოლივეირაზე, თუნდაც იოელ რომეროზე, რომელსაც რავი კისრის კი და აი საერთოდ გავლაც კი ესე რომ ვთქვათ შეუძლებელი ეგონათ ექიმებს. აი არ ვიცი, ჩემი აზრით MMA-ის მებრძოლები რაღაც განსხვავებული მენტალიტეტის ხალხი არიან რა. რაღაც ალბათ ყველას არ აქვს ის და ყველასაც ფიზიკურად ყველას რო გქონდეს ყველა MMA-ის მებრძოლი ეს რაღაცა ინდივიდუალური თემა არის მართლა ეგრეა, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად აი ტკივილის ესე რომ ვთქვათ რაღაცების განცდას რაც ესე რომ ვთქვათ აი მეც პირადად გამომიცდია მიჩხუბია რა და აი უკითხავთ რა მაგალითად აი რო შედიხარ იქ ჩხუბობ რაღაცა დარტყმას არ გქივა ან რაღაც ეგეთი აი ჩემი აზრით მე პირადად როგორც აი ჩემი გამოცდილებიდან არ ვიცი მე შენი გამოცდილებას გაგვიზიარე აი პირადად ხელი რომ მომხვედრია თუნდაც ან აი ძალიან ძლიერი დარტყმას მომხვედრია რაღაც მომენტში ნოკდაუნშიც ყოფილი ვარ მაგრამ აი არ ვიცი რა რაღაც სხვანაირი რინგზე რო შედიხარ სულ სხვანაირი ძალა გაქვს რა მაგას ვერ იყიდი ვერ გამოიმუშა ეგ არის ბუნება ან გაძლევს მაგას ან არ გაძლევს ხასიათი ასე რომ ვთქვათ ხასიათი დავარქვათ მაგას ის ზოგადად როგორც ჟარგონი გავრცელდა არის ჟილკა ხო ჟილკიალი ხარ თუ არა მოდის ჟარგონისთვის და კი მიხვდება ის ხალხი რასაც ვიძახი და თან აი ეგ ესე რომ ვთქვათ ჟილკა რა ან გაქვს ან იმედია ამისთვის რა ვიცი არ გავგჯით ესე ამ ჟარგონს ხო მაგრამ ესე რომ ვთქვათ ჩემი აზრით კავკასიელ მებრძოლებს სულ სხვანაირი ესე რომ ვთქვათ ჟილკა და მენტალიტეტი აქვთ რა აი არ ვიცი ეს რის გამოა ან ალბათ იმის გამოა რომ თუნდაც აი სანამ ჩვენ აქამდე მოვიდოდით ჩვენი წინაპრები სულ ბრძოლა ომი და გადარჩენისთვის ვიყავით რა მე კიდე ერთი პატარა დეტალი ამ დეტალზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება ზოგადად ხო აი საიდან შეიძლება იყო мотиваცია და რაღაც მომენტში ვიღაცა რომ მეკითხება რომ აი რო შედიხარ არ გეშინია რომ დაგახო მეშინია კი არა ჩვენი წინაპრები ერთ-ერთზე გადიოდნენ ხმლით და რამდენი პროცენტი არის რომ სახლში დაბრუნდე არის თითქმის არ არის პროცენტი ომში მიდიხარ და ну ახლანდელი ომის ხომე შეიძლება ვიღაცამ სხვა კილომეტრიდან გესრო ვერც გაიგო ბრმა ომი და იქ ერთ-ერთზე გადიხარ ორი ერთზე სამი ერთზე აზრი არ აქვს 10 ერთზე და ახლა მუშტით შედიხარ მომზადებული ერთ-ერთზე შედიხარ ხო საბრძოლველად ისიც მომზადებული არის ისე როგორც შენ და მუშტებით და თავის რეფერი და ყველა ეს არის არაფერი ეს არის იმასთან შედარებით რაც ჩვენმა წინაპარმა გამოიარა მე ვფიქრობ რომ ეს არის ზღვაში წვეთი კარგი მაშინ ეხა ერთი კითხვა შენც ამირჩი აბა და საინტერესო არის მოდი მივყვეთ აბა და ამ კითხვას აგერჩევ შენას აბა რა იქნება თუ დღეს კარიერას შეიცვლდი რას აირჩევდი აბა ხო არ ვიცი ესე რომ ვთქვათ ჩემი კარიერა ამ სამყაროში ესე რომ MMA-ის სამყაროში თუნდაც კომბატ სპორტის სამყაროში ცოტა ესე რომ ვთქვათ სხვანაირად განვითარდა რა თავიდან ჩხუბობდი მე რაღაც ეხა უკვე ესე რომ ვთქვათ კომენტატორად ჩამოვყალიბდი რა და კომენტატორ ხარ ნამდვილად მადლობა ძალიან და რაღაც უფრო ჩემთავს უფრო სპორტულ ჟურნალისტიკაში და ამ კუთხით ვხედავ რა თუნდაც ეხა ეს წამოწყებაც ძალიან მაგისი ის იყო мотиваცია რომ აი ეს ქართველი მებრძოლები თუნდაც აი ეს დამწყები მებრძოლები ვინც ხალხმა არ იცის და მე პირადად ვფიქრობ რომ მალე შეიძლება ძალიან დიდ ორგანიზაციებში ვიხილოთ მოვიყვანოთ და ხალხს გავაცნოთ რა ხო და თუ ამ ყველაფერს კარიერას შევიცვლდი ესე რომ ვთქვა და ჩემ ცხოვრებაში არ იქნებოდა ეს ყველაფერი არ ვიცი სიმართლე რომ ვთქვა არ ვიცი მაგაზე არც მიფიქრია ალბათ აქამდე რატო რა დაიკი არ ვიცი სადა შეიძლება ახლა მეც რა ვუსვა და არ ვიცი სპორტის მეტი რა შეიძლება ვაკეთო არ ვიცი ხო აი უბრალოდ აი მართლა არ ვიცი იმიტომ რომ
იმდენად მიყვარს ესე რომ ვთქვათ, აი თუნდაც ეს სპორტი, აი იმდენ რამეში დამხმარებია და გადაურჩენი ვარ, ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ რომ ვთქვათ, რომ აი არ ვიცი რა, ძალიან დიდი ჩემი აზრით როგორ ადგილი რაღაცა უკავია ამ რახან სპორტს ჩემს ცხოვრებაში. ხო, რახან ჩვენ ამ სფეროში ვართ ადამიანები რა სფეროსაც ჩვენ სხვა სფერო უკვე ვეღარ წარმოვიდგენიათ, თუ რეალურად რა ეს სპორტი რო არ გამოგივიდეს, რაღაც არ გამოგივიდეს, შენ საკუთარი თავი რო გადაარჩინო, ყველა სფეროს მოძებნი, ყველგან შეიძლება ნებისმიერ სფეროში და ნუ არ მიფიქრია. მე შეიძლება ტრენერი ეს სპორტს ეხება ნებისმიერ შემთხვევაში და აი მაგაზე ვისაუბრო, ჩვენ ესე რომ ვთქვათ, წარმატებული სპორტსმენის გარდა წარმატებული მწვრთნელიც ხარ. ხო და მე ხა აი თავში მომივიდა ესეთი აზრი რა, ესეთი რაღაც რომ აი ბავშვობაში მაგალითად ძალიან მინდოდა რომ აი მსახიობი ყოფილიყავი რა. აი თეატრი, აი რო ამბობენ აი თეატრის მტვერი რაღაცა სცენა ძალიან მინდოდა რომ ყოველთვის შემირწო, მაგრამ საწუხაროდ აქ ვარ. საწუხაროდ არა, საბედნიეროდ კი აქ ვარ და ძალიან კარგ ადგილას ვარ, სადაც ვარ. ძალიან ესე რომ ვთქვათ, კომფორტულად გრძნობ ამ სფეროში ჩემ თავს რა. აი მოდი ბარემ ახსენე და მაგასაც შევეხოთ რა. იმის გარდა რომ ასეთი დიდი წარმატება გაქვს უკვე საქართველოში მიღწეული და ესე რომ ვთქვათ, ამიერკავკასიაში, ამ რეგიონში რა. ხარ ასევე პირველი ქართველი მებრძოლის, არა, მოდი ესე ვთქვათ, პირველი სამოყვარულო დონის არის კი, მაგრამ საქართველოს ისტორიაში. საქართველოს ისტორიაში. პირველი ქართველი მებრძოლის, მსოფლიო ჩემპიონის მწვრთნელი ხარ. ეს აი ამაზე რო ვისაუბროთ, მოკლედ ეს როგორ რაღაცა არის უყურე, ეს მწვრთნელობაც, ხო? აი ადრე დავიწყე, ყოველთვის არ ვიცი, არ მიფიქრია თუ შეიძლება დომებოდა თუ არ დომებოდა. უბრალოდ მთელი ჩემი ცხოვრება, სანამ ცოტა ფინანსურად კარგ პოზიციაში დავდგებოდი, სულ მიწევდა შრომა. იქ რავი, დაცვებში მუშაობდი, კლუბებში მუშაობდი და პარალელურად ბათუმის საბრძოლო აკადემია რომ გაიხსნა, პირველი მწვრთნელი ვიყავი მან. ნუ პირველი როგორც კი გაიხსნა, ეს ჯგუფი რომელიც მყავს დღეს 10 წლიდან 16 წლამდელები, 17 წლამდელები, მე ვიყავი პირველი ტრენერი, მაგრამ და დღემდე მე ვარ. ხო და ეს დავიწყე პირველი, იმიტომ რომ თან სპორტსმენი ვიყავი, თან ფინანსურადაც არანაირი შემოსავალი არ მქონდა და ორ კაპიქს იქიდან ვაკეთებდი ჯამში რო გითხრა და მე ხო ისე შევეჩვი ამ ყველაფერს ბავშვებთან ურთიერთობას. მე რა არის ტრენერი? მე თავად ხო ვარ მოქმედი სპორტსმენი. აი ბოდიში გაწყვეტი ძალიან დიდი ესე რომ ვთქვათ პრივილეგია და აი შენი ოღონდ აი შენი მოწაფეების მხრიდან რო ავიღოთ რა, იმიტომ რომ ისეთი მწვრთნელი რო ყავს, რომელიც ესე რომ ვთქვათ ჯგუფში გამოცდილია რა, ბრძოლობს და თუნდაც მოქმედი კი ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების გადაცემა ამ ბიჭებისთვის რა. აი რატო ახლა ზოგადად ხო, აი რამდენ დეტალს პირობითად რაღაცა ვიცი ხომ, რაღაცა ვიცი და ვუხსნი. აი დეტალებს ხო, დეტალებს ახსნაში მე თვითონ იმდენად სიღრმისეულად ვერ ყვევი. საიდან ვიცი ხოლმე მეც არ ვიცი, მაგრამ ის როცა ხსნი დეტალ მე მარტო ფიქრობ რომ ვა ეს თურმე დეტალურად ასე კეთდება, ხვდები? არა და შენ იცი, ნუ ვიცი, იმიტომ რომ ამ სპორტში ხარ და უკვე რეფლექსულად გაკე ყველაფერი. როცა უკვე დეტალებში ხსნი, მე არა მარტო მსოფლიო, ევროპაზე შედეგი გვაქვს გაკეთებული, საქართველოს არაერთი ჩემპიონები ახლა რო დავიწყე მყავდა 3 მოსწავლე და ახლა დაახლოებით ჩემ ჯგუფში 100-120 მოსწავლე არის. ნუ ახლა ეს ერთ დღეში არ დადიან, მაგრამ ჯამში ვიღაც გადის, ვიღაცა შემოდა ზოგადად ხო, აქ რაც შეეხება სამწვრთნელო ამბავს, ბათუმის საბრძოლო აკადემია მინდა რომ აქ ჩავაქსო. ბათუმის საბრძოლო აკადემია, რავი, ჩემი აზრით, საქართველოში უკვე პირველ ეტაპზე არის, ასე რომ გითხრათ, როგორც შედეგებთ, ასევე მწვრთნელებიც ხვიჩა ქორიძე არის, ყველას გეცოდინებათ, ხვიჩა ქორიძე არის ძალიან მაღალი დონის როგორც სპორტსმენი, ასევე მწვრთნელი და სამწვრთნელო სფეროში ხო ძალიან დიდი შედეგები გააკეთა, ძალიან მოკლე პერიოდში. მეც პროფესიონალური ბრძოლა ხვიჩასთან რო წავედი უკვე, მანამდე ვიცნობდი, ორი ბრძოლა მქონდა ჩატარებული, მაგრამ ხვიჩასთან ბიჭებმა ვინემაც დაიწყეს 0-დან
ძალიან მოკლე შედეგი გოჩა შაინიძემ უკვე LFA-ში მოაწერა კონტრაქტი. დავით ლორდ-კიფანიძე 7-0-ზე არიან ჯუბა ბერიძე და ესე ძალიან მოკლე დროში ძალიან მაგარი შედეგები გააკეთებინა და ისე კი არა ვიღაც შერჩეული არა სულ ისეთი საინტერესო ბრძოლები და ხვიჩა მართლა იცის მიდგომა იცის მე ხო ვუყურებ სპორტ ანუ თვითონ ტრენერები როგორ უდგებიან და მე ვფიქრობ ალბათ მე რო ასეთ ტრენერი მყავდეს რაღაცა არა ჩემგან არ გამო იცის მიდგომა აი ჩვენთან ხო წონის კლებაში ხო ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ბრძოლაზე უფრო მნიშვნელოვანი ეს წონის კლება არის თუ როგორ დაიკლე ისე დეტალურად გვასწავლა ხო აი რა ვიცი ალბათ UFC-ში არ იკლებენ 18 კილოებს ვიკლებთ და ძალიან ზუსტად ეგ აი თუნდაც შენი მოსწავლეები რომ აი შენ თუნდაც მაგას რო ასწავლო სწორად წონა როგორ უნდა დაიკლოს და მე სწორად აღიდგინოს აი ძალიან დიდი პრივილეგიაა რა ესე რო თქვა და წინ გადადგმული ნაბიჯია ახალი თაობისთვის და პირდაპირ გეტყვი რომ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებ ახალი თაობისთვის რა აი მწვრთნელებზე რო ვისაუბროთ დღესდღეობით საქართველოში ესე რომ ვთქვათ MMA-ის მწვრთნელები ცოტა მცირე რაოდენობით არიან რა ისეთები უფრო არიან მცირე რაოდენობით ვისაც გამოცდილება აქვთ რა ესე რომ ვთქვათ ჩხუბის ან თუნდაც ეს მწვრთნელობის რა მე სულ მაგალითად აი რამოდენიმე ვიცი რა ესე რომ ვთქვათ აი თუნდაც ხვიჩა ქორიძე ავიღოთ თუნდაც მიხეილ მესხი ავიღოთ გიორგი კაბულაშვილი თუნდაც ერთ-ერთი პირველი იყო ასევე და ეს ესე რომ ვთქვათ MMA-ის ბაზრისთვის, საქართველოს MMA-ის ბაზრისთვის ძალიან მცირე რაოდენობით იყო, მაგრამ ეხა უკვე ემატება რა, თუნდაც შენ უკვე პარალელურად ამას მწვრთნელობასაც ითავსებ და არიან კიდე მებრძოლები ვიცი, რომლებიც აქტიურ სპორტსმენობასთან ერთად ასევე აქტიური მწვრთნელებიც არიან და ძალიან კარგი შედეგებია უკვე და არ ვიცი, ამას ალბათ ყველა ხედავს რა. ხო და აი რაც მინდოდა აი ისმე თქვა რომ თუნდაც საქართველოში მწვრთნელებს იმ დონის ესე რომ ვთქვათ მოკლე ბაზა ქონდათ ადრე რა. ეხა უკვე საქართველოშიც არის უკვე რამოდენიმე 3-4 ორგანიზაცია, სადაც შეგიძლია რომ შენი სპორტსმენი წაიყვან და აჩუქო რა. მაგრამ ადრე ესე არ ხდებოდა რა. აი არ ვიცი, რაღაც მაგალითად ვიღაცასთან უნდა ქონოდა კავშირო იმას რაღაცა გაეკეთებინა იმ ორგანიზაციაში და ესე იყო რა. ბოდიში მე ვთქვა აი მაგალითად მე არ შემიძლია რომ ვთქვა რომ საქართველოს MMA-ის ისტორიაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოს ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი კაბულაშვილი. რა თქმა უნდა, მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. მანამ სანამ საქართველოში არავის წარმოდგენა არ ჰქონდა, თუ რა იყო MMA, ეს კაცი თავის საქმეს აკეთებდა და დღემდე მაქსიმალურს აკეთებს, რომ ჩვენს რომ მოვედით ამ დონეზე, მაშინ არ იყოს ბევრი ორგანიზაციები და ჯერ კიდევ GFC რო დაიწყო და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო GFC-ზე და ახლა ანუ არის ახალ-ახალი ორგანიზაციები, მაგრამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ კაცმა და ამის GFC მე ესე რომ ვთქვა ძალიან წამოწია საქართველოს ბაზარზე. პირველი ჩემი კამარიც GFC-ს ეგრეთ მოვიგე და ძალიან ბევრი მაგარი ბრძოლა მაქვს ჩატარებული, ყველა თითქმის Fight Night-ის საუკეთესო ბრძოლები იყო. ზოგი მოკლე დროში ვიბრძოლე ზამენაზე, ზოგი რაღაც, ზოგზე მაგრა ვიყავი მომზადებული, მაგრამ ჯამში გამოვიდა ყველა მაგარი ბრძოლები და ჩვენ თავიდან რო ვისაუბრეთ მაგარ ოპოზიციაზე, ზუსტად ისეთი ბიჭები იყვნენ და აი ასეთმა დონემ, თანაბარმა დონემ აწიეს ორგანიზაციის ხარისხი და მოკლედ არიან კიდე მაგარი ტრენერები მიშა მესხი რო ვთქვათ. აი მიშა მესხზე 1-2 სიტყვითაც რო ვთქვათ იმ დროისთვის კი იყვნენ უკვე ბიჭები UFC-ში, მაგრამ აი არ ვიცი თუ იცი მაგალითად მიხეილ მესხის მოსწავლე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც კონტენდერ დანავაით კონტენდერ ლიგაზე მოხვდა და ეს კი ამირან გოგოლაძე და ეს მიხეილ მესხმა რა, ეს ყველაფერი მოახერხა ახალციხიდან რა. ერთი პატარა ქალაქიდან UFC-მდე, აი ძალიან დიდი გზაა რუსლან, ძალიან დიდი გზაა რა, აი მართლა ძალიან დიდი გზაა რა. ეხლა ვინც ცოტა ესე რომ ვთქვათ მეც თუნდაც მე-13 ლეგიონის წევრი ვიყავი, როცა ვარჯიშობდი და ასე და უფრო ცოტა შინაურული სამზარეულოც ვიცი და ძალიან დიდი გზაა რა. აი მართლა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამირან გოგოლაძე მოხვედრილიყო, სადაც მოხვდა რა, კი გამართლების მომენტიც იყო, რომ შემდეგ ამირანს მხარი ამოუვარდა და ეგ ბრძოლა ესე დათმო. საშინელება კი, მაგრამ ნუ კი ძალიან ესე რომ ვთქვათ ტალანტი აქვს მაგ ბიჭს და ალბათ მოხვდება. აი მაგაზე გამახსენდა ხრის ამოვარდნაზე.
ყაზახეთში მქონდა ბრძოლა 2022 წელს თუ არ ვცდები და მაგარი ბიჭი შემხვდა ძალიან, იქაური იყო და პირველი რაუნდი მოვიგე, მეორე რაუნდის დასაწყისში ფეხში შევედით ტეიქდაუნზე და სპროლი გააკეთა და რაღაც მომენტში გამისრიალა და ამომივარდა მხარი. ხო და ბრძოლა არ გავაჩერებ მოკლედ. თან როგორი მომენტი იყო, ეს ხარი ცოტა ამომეწე, მაგის მერე ვიდეოები რაღაცები არის, შემიძლია გაჩვენოთ და თლად ამოვარდნელი არ არის, მაგრამ საშინელი ტკივილი მაქვს და თან აღმოჩნდი full mount-ზე. აქედან ტრენერს უყვირი, ხარი ამომივარდა მეთქი და იქ ხო ის როგორ ქაოსი არის, ჩვენ ორი ქართველი ვართ, სამი ქართველი ჩასული და იქიდან მთელი ყაზახეთი არაფერი არ ესმის და ეს ტრენერი მეუბნება მარჯვენა იდაყვი დაარტყია full mount-ზე და როგორ ახ ტრენერის როის ზოგადად ძალიან შემსრულებელი ვარ რა, რასაც მეტყვის მაშინ ვაკეთებ და ვაფშე არ გამახსენდა ეს ხარი გავარტყი და სვა მომივარდა ეს ხო არ შეიძლება და ამომივარდა ხელი უკვე აი შოკში ვარ, არ ვიცი რა ვქნა, ოღონდ ჩხურს არ ვაჩერ. ეს ხელი საწევ არ შემი როგორც იქნა დამთავრდა მეორე რაუნდი და ვეუბნები მხარი მაქვს მეთქი ამოვარდნი ხელი ასე მივიტანე. მაგას ვერც იქეთ ვერც აქეთ და ის ვინც არის მოვიდა, უნდა გავარჩეროთ ბრძოლა და არა მეთქი მოიცადეთ ბრძოლა არ გაჩეროთ, მივიტანე ტრენერმა გამოკაჩა ხიჩაქორი და რაღაცა ჩაჯდა როგორ ნუ შედარებით შვება ვიგრძენი და სანამ გახურებული არის შეუძლია ეგეთი რაღაც. ხელს მაღლა ვერწე აქამდე მაქსიმუმ. ისეთი მოგეთ დგომში მაგარი ბიჭი იყო, მაგასთან იყო საჭი და უკვე თავს ვეღარ ვიცავდი და ადგილი არ მქონდა სახელი სადაც გახსნელი არის. აუ ისეთები მიტარა, ყველაფერი გამარტყა და მაინც ცალი ხელით მოუგეგ და ხალხი ვერ მიხვდა რაში იყო საქმე, ისეთ ქაოსი იყო და ბრძოლა რო დამთავრდა, მაგის მერე მარტო გაიგეს რო ნახეს დეტალები ამოვარდნელი მხრით და საუკეთესო ბრძოლის ეს მიანიშტეს და MMA-ის მებრძოლებს ეგ ცოტა განსხვავებული კუთხით აქვს, ტკივილი შეგრძნება. და რა ვიცი, რაღაც საუკეთესო ბრძოლა და მე ეგრევე კამარზე მოგცეს ბრძოლა, ოღონდ ინტრიგნები აღმოჩნდნენ და სამი თვე მხარს ვკურნარულდი და მეორე თვეს უნდა დათრო ვეჩხუბა და მოკლედ არ დათანხმდი, ცოტა ინტრიგნება გამოვიდათ. ბარემ ამაზეც რო ვისაუბროთ რა. აი როგორც უკვე მრავალჯერ ვთქვით, ყველა დიდი ქართული ორგანიზაციის კამარი გაქვს. კი ბატონო. რა აი და არ ვიცი, ალბათ შენს გექნება მოსმელი თუნდაც დანა ვაითისგანო, თუ შენს ქვეყანაში ხდები ჩემპიონი და შენ უკვე სამჯერ ხარ, ესე რომ ვთქვათ, სამი დიდი ორგანიზაციის ჩემპიონი ხარ და ერთ-ერთი მოწინავე პოზიცია გიკავია შენ რეგიონში და ეს მართლაც ესეა. შეგიძლია რომ თუ კარგი მენეჯერი ყავს, იჩხუბო დანავით კონტენდერ სერიაზე რა. აი ამ კუთხით თუ მაგალითად რამე ისმის, ესე რომ ვთქვათ, შენს გეგმებში. ოკეი, კი, გეტყვით, ახლანდელი ამბავი არის, ცხელი ამბავი არის, მოკლედ მოვეზადოთ ოქტომბრის თვეში ველოდებით მაგ ამბავს, ძალიან მალე ველოდებით დანავაითის კონდეტერებს, პირველი თქვენ იქნებით ვისაც ვეთქვით მაგ ისტორიას და ჩემი აზრით ძალიან დიდი არგუმენტებით მივდივართ, რომ კონდეტერებზე მოვხდეთ, მეც ველოდები, გოჩა შაინიძეც ველოდება ამას და ოღონდ ბევრს აინტერესებს და ბარემ მაგაზე გავცემ. აი როგორც კი MMA დავიწყე პირველი დღე და მეორე დღეს უკვე მეკითხებიან UFC-ში რატომ არ ჩხუბი. ეგეთი მარტივი არ არის UFC-ში ჩხუბი. განა ვიზის და ყველაფრის გარდა. ახლა უყურეთ როგორ რაღაცა ხდება. შენ აუცილებლად გჭირდება ისეთი მენეჯერი, ვინც შენ ისეთ ბრძოლას შეგირჩევს, ვისთანაც თანაბარი ბრძოლა გექნება, მაგრამ დანავაითის კონდეტერებზე არავინ ბრძოლას არ არჩევს. რასაც მოგცემენ, უნდა ეჩხუბო. და იქ ისეთი 1000 კაცი ელოდება, როგორიც მე. ხო და ახლა როგორი რაღაც არის, იყო ჩემზე მაგარი ხარ, მე ვიღაცაზე მაგარი ვარ. აი სტილისტიკურად ვიზახი, შეიძლება ვიღაცა სტრაიკერია, შეიძლება ვიღაცა მაგარი მოჭიდავი არის, მაგრამ როცა შენ დანავაითის კონდეტერებზე ბრძოლას მოგცემენ, ვარს ვერ იტყვი. თუ არც იტყვი, ჩათვალე წაგებული გაქვს და დამთავრებულია. და შეიძლება საერთოდ აღარ შემოგთავაზონ. იმიტომ რომ ის ძალიან ისეთი სენსიტიური თემა არის კონდეტერები. უნდა იბრძოლო ისე რომ სანახაობრივი ბრძოლაც უნდა გქონდეს და დამაჯერებელი ბრძოლაც უნდა გქონდეს. და ვაი და ღმერთმა არქნას არ გაგიმართლოს, 1-4 წელი კიდე დაგჭირდება ძალიან დიდ კრუგზე წახვიდე და მე იქ მიხეთ. მაგიტო არ შეიძლება იმ ეტაპზე ახლა განსაკუთრებით ჩემთვის და ესეთი ახალგაზრდების მე სულ რაღაც 25 წლის ვარ და ახლა 32 წლის რო ვიყო და რაღაცა ხო არ სიჩქარე არ შეიძლება თუ გინდა კარიერას ეტაპობრივად გაიზარდო სიჩქარე არ შეიძლება იმიტომ რომ მე მქონდა ჩემს კარიერაში ასეთი სვიჩქარე მოკლე ბრძოლას დავთანხმდი და წავაგი კიდევაც და მე მარტო მივხვდი რამდენი პროფესიონალიზმი სჭირდება ეგეთ რაღაცებს
დუბაიში მაგარ ბიჭს მომწეს ბრძოლა, ჯერ დუბაიში რო წახვიდე აკლიმატიზაციაში, მარტო ძალიან იქ უნდა დიდი ცხოვრებდე, დაგჭირდება, ერთი თვე მინიმუმ დაგჭირდა 3 დღეზე რო დუბაიში იბრძოლე, სულ ეგეთი განსხვავებული კლიმატია. საერთოდ რო ის სეირნო, просто სეირნობაში დაიღლები და ჩხუბზე ხო საუბარი ზედმეტი აკლიმატიზაცია ბევრი რაღაც არის. ამიტომ დეტალები არის გასათვალისწინებელი ხალხო და ჩვენც გვინდა რომ მალე მოხვდეთ UFC-ში და სიახლეებს გაგაგებინებთ კიდე. ესე იგი ოქტომბრის თვისთვის უნდა ველოდოთ ოქტომბრის თვისთვის ველოდებით და წურავთ მეგობრებო, წურავთ ოქტომბერს. კიდე ერთი თუ ოქტომბრის დანავაითის კონდეტერების სერია არ გამოვა, ცალკე კიდე ვიზაზე ვშრომობ და მაინც დავალთ ამერიკაში და როცა ამერიკაში ხარ იქ არა უკვე. იქიდან უფრო არ მოგლე შანსს არ ვიტოვებთ. აი შენ გუნდელზე გოჩა შაინძეზე მინდა კითხო. LFA-ში მოაწერა, LFA-ის ნახე რამოდენიმე დღის ამბავია სულ რაღაც, ხო? კი ბატონო, მაგარი ამბავი არის. ძალიან მაგარი ამბავია, კი, იმიტომ რომ ეხა ამ ბოლო პერიოდს რასაც შევხედე, UFC ძალიან ესე ვთქვათ, აკვირდება LFA-ში მებრძოლებს და LFA-დან ძალიან ბევრი მებრძოლი მიყავს, მე უკვე UFC-ში და ესე ვთქვათ, გოჩა შაინძეც ალბათ კი არა, უკვე მაგზას ადგას რა, იმიტომ რომ 8-0-ზე აქვს როგორც ძალიან ახლოს არის გოჩა. გოჩაზე რის თქმაც შემიძლია ყველაფრის კაი, იმიტომ კი არა რომ ჩემი გუნდელი არ და რაღაც, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნიჭიერი ბიჭი არის. გოჩა მოვიდა ალბათ 3 წლის წინ, ყველაზე მეტი 4 წლის წინ და ამ დროში მოახერხა ის, რასაც ხალხი 15 წელს ვერ ახერხეს. მართლა ნიჭიერი არის, ძალიან ნიჭიერი არის. ეგ უკვე ტალანტია. ეს ტალანტი არის, კი ბატონო. ტალანტი არის და პლუს შრომის მოყვარე არის, საბრძოლო IQ-ს აქვს ძალიან მაღალ დონეზე და ეს ყველაფერი აქვს გოჩას იმისთვის, რომ იქ სადაც არის ღირსეულად არის და იქ არანაირი ზედმეტი კითხვა არ ჩდება და LFA-ს რაც შეეხება, ამერიკული ორგანიზაცია არის კიდე ერთი არგუმენტი იმისთვის, რომ ბათუმის საბრძოლო აკადემიიდან და ზოგადად საქართველოსდან კიდევ ერთი მებრძოლი წავიდეს და რატომაც არ ახლთან მაგარ ბიჭს ხვდება. ესპანეთშია ეს ბრძოლა. ესპანეთში არის, ჩეჩენს ხვდება 4-0-ზე, მაგრამ ხო ხვდები მაგათი 4-0-ები როგორ არის, იქ ბევრის 30-0-ს ურჩევნებს. გამოცდილი ბიჭები არიან, ამ ბრძოლას მოიგებს და ჩათვალეთ რომ მანდარი რა. ასე რომ ეს რო არ გამოვკითხები, ხო არ გავხსნა თქვენ კარგი თუ გინდა მოდი აბა ერთი რაღაც მუღამში ვარ. კაი, მაშინ მე ამოგიწევ. აბა ახალი კითხვა მოვიდა. ესე იგი აქ არის ასეთი კითხვა, გაქვს თუ არა ცხოვრების დევიზი, რომელსაც ყოველთვის მიყვები? რა თქმა უნდა. ხო არ გაგვიმხელ მაგ ცხოვრების დევიზას. ჩემი ცხოვრების დევიზი არის რა. ზოგადად ხო ჩემს შრომის მოყვარეობას ყოველთვის ვაიგივებ იმასთან რომ როგორ აგესწროთ. როცა ამ ყველაფერს მოვრჩები, მინდა უბრალოდ ვიცხოვრო კარგად. და არ მინდა ვიცხოვრო რომ ამ ყველაფერს მოვრჩები და კიდე სადღაც 6 საათზე წასასვლელი ვარ, სამუშაო მექნება და კიდე 7 საათზე მოვიდე. არა, მე ვაკეთებ ბევრ რაღაცას იმისთვის რომ ჩემი ცხოვრების დევიზი არის, მოკლედ ჩემი კარგად რო ვიცხოვრო, ვიყო სამაგალითო, რომ აი თქვა რომ აი ეს არის რუსლან ბოლქვაძე, იქედან აქ მოვიდა და ბევრს მინდა რომ ვიყო მაგალითი. და როგორც ხაბემბა თქვა, მართლა ეგ არის, მინდა ბევრი ფული გავოვიმუშაო და ხალხს ვაჩვენო რომ ფული ყველაფერი არ არის. და ვიყო სამაგალითო ბევრისთვის. მე კიდე ბევრი ძალიან ახალი დამწყები მიყურეს, ბევრი ესე გულშემატკივრების ძალიან დიდი მაღალი ეს ან როგორ თქვა, ძალიან ბევრი გულშემატკივარ დამწყებები, ბავშვები და მაგათთვის ერთ-ერთი ქართველი მებრძოლი ყავს, რომელსაც ძალიან გულშემატკივრის სულ რაღაცა ყველას ფიზიკურად პასუხს ვერ ვუბრუნე, მაგრამ აქედან მინდა ყველას გითხრათ, რომ უნდა იყოთ აუცილებლად შრომის მოყვარე. ყველა MMA-ის მებრძოლი ვერ იქნება, ყველა ჩემპიონი ვერ იქნება, მაგრამ უნდა იყოთ ჩემპიონები რაც მთავარია ადამიანობაში, მერე კაცობაში და ხო, იქ რასაც ვაკეთებ. თორე არის ბევრი მაგარი სპორტსმენი და ცუდი ადამიანი. მთავარია ვიყოთ მაგარი ადამიანები, მთავარია ვიყოთ კარგი გულის, სუფთა გულის და სხვა დანარჩენს მერე ცხოვრება თავისთვის მოიტანს. შეიძლება ვიღაცა დღეს ღატაკია, ხვალ მდიდარია, შეიძლება პირიქით მაგას ვერ გაიგებთ. გიყვარდეთ თქვენი საქმე, გიყვარდეთ რაც მთავარია იმას, რასაც აკეთებ და ყველაფერი გამოგივათ. ჩემი ცხოვრების დევიზიც ეს არის, რომ როცა ჩემს საქმეს ვაკეთებ მაქსიმალურად და უბრალოდ როცა მოვრჩები ამ ყველაფერს, რომ დავტოვებ იქ როგორც იხდიან ამ საბრძოლო ხელთათმანებს, რომ გამოვალ
ისე მინდა დავასრულოს ჩემ საკუთარ თავთან კითხვები არ მქონდეს რომ მე რაღაც არ გავაკეთე და უბრალოდ ვიცხოვრო კარგად ჩემ ოჯახთან ერთად. ეს არის ჩემი დევიზი. კი ბატონო. არი აბა კითხვა დარჩა. კი ბატონო. ეგრევე მე მეკუთვნის და კი ბატონო. ეს კითხვა ალბათ უფრო შეთვისიქცებოდა კარგი. გრძნობ თუ არა პოპულარობას? ხო, ну რაღაც მხრივ ეს ყველაფერი მეც გამომიცნია. მაგრამ ცოტა ცუდ კონტექსტში, იმიტომ რომ არ ვიცი, მე აი იყო პერიოდი, როცა ჩხუბობდი, ალბათ შენც გახსოვს, კი ორგანიზაცია გამა სადაც ჩხუბობდი და ცოტა ესე რომ თქვა მეგობრებო, მოდი პირდაპირ გეტყვით რა. ხო, რა, ცოტა არ წამივიდა, ალბათ ეგ უფრო იმის ბრალი იყო, რომ მე როცა მან დავიწყე ჩხუბი, უკვე აღარ ვითვლებოდი სპორტსმენად. ეს უბრალოდ იყო აი როგორ ხასიათის და აი მოწამლული ვარ უბრალოდ ამ სპორტით, რა, აი ეხაც თუნდაც აი რომ მითხრან რომ აი ვიჩხუბებ, აუცილებლად ვიჩხუბებ, აბა რას ვიდა. აი ქართველებს გვაქვს ეგეთი რაღაცა. ხო და აი ესეთი რაღაცა მინდა გითხრათ რა, რომ კამერები ყველაფერს სხვანაირად აჩენს რა. იქ კი გამოვდივართ, შეიძლება რაღაც იყოს trash talk-ი, რაღაც დაძაბულობა, შელაპარაკება, მაგრამ ეგ ყველაფერი უბრალოდ ამ სპორტს სჭირდება რა. იმ ყველაფერს სჭირდება რომ შენო გამოდიხარ და ჩხუბობ, ან თუნდაც ორგანიზაციამ დაგიძახოს და იჩხუბო შენ, საჩხუბრად დაგიძახოს, ან თუნდაც რაღაცა მხრივ ფინანსური, ესე რომ ვთქვათ, მზარდობა რომ გამოიწვიოს შენი კარიერის, ეს ყველაფერი საჭიროა რა. იმიტომ რომ ამით შენ თავს ყიდი და იმ ჩხუბს ყიდი, ინტრიგას აჩენ და აი ზუსტად მაგ ყველაფერს ყიდი რა. მაგას მოყავს ხალხი. ხო, აი მაგას მოყავს ხალხი და ჩემ შემთხვევაში ეგ აი ეთყობა სწორად არ გამოვიდა, იმიტომ რომ კამერება ცოტა ცუდი ადამიანის როლი მომანიჭეს რა, ესე რომ ვთქვათ. ყველას არის მის და ეს როგორ აი სწორად აღნიშნა. აი მაგალითად ინტრიგა, ბრძოლაში ინტრიგა ის trash talk-ი და face to face არის, აი მაგალითად გამოვიდა რუსლან ბოლქვაძემ რაღაცები ილაპარაკა, ხვალ მოკლა და შენ გაინტერესეს რუსლან ბოლქვაძე მართლა შემსრული. თუ შეასრულებს იტყვა, აუ შენს აღულ ძმაო, რა თუ არა, აუ ეს ხო და აი ზუსტად ეგ გამომივიდა მე რომ გამოდიოდი მოკლავ რაღაცა ხო და ეს ვინ არის და დაიწყეს. აი ჩუმად თუ ხარ და რაღაც არა, აი მეც ახლა ბოლო იმაზე ვიღაცა მოვიდა ვიღაცა რა ზოგადად მიდი რა რაღაც trash talk-ი რაღაცა ისე ხვაზე ხარ და ვაფშე არ მიყვარს რა ეს რაღაცა. მაგრამ მე მახსოვს მაგალითად აი და ესე ვთვლი პირადად ჩემთვის რომ ერთ-ერთი პირველი ქართველი MMA-ის მებრძოლი ხარ, ვინც ესე ვთქვათ trash talk-ი დაიწყო რა. აი მახსოვს შენი ესე ვთქვათ ფრაზა GFC-დან რომ აი ჩემ მოწინააღმდეგის თავს ლანგრით გამოვუტან ჩემს მოწინააღმდეგის თავს ჩემ ტრენერს ლანგრით თავს მართლა მე აი როცა მაგრად ვარ მომზადებული ხო არ ვიცი სუნთქავ მართლა კარგად სუნთქავ რა არ ვიცი ამ ბუნება გაძლევს ან არ გაძლევს არ ვიცი და როცა კარგად სუნთქავ ხო ერთადერთი ვარიანტი არის რომ რაღაცა ბრმა დარტყმა გავატარო და უნდა გავითიშო. სხვა გზა არა, თორე ის გათიშულიც ხვავდექი იქედან. მკვდარი წავდე ყველაფერი და დავდექი. აი და ეგ დაჟი გვაკოს ეკუთვნის და ეგ ფრაზას რომ რუსლან ბოლქვაძე ჯოჯოხეთიდან დაბრუნდა. და მართლა ეგეთი რაღაც იყო, აი მაგბიც შევებრძოლე 10 დღეში თუ 8 დღეში ავიღებრძოლა ძალიან მოკლე დროში და ის მომზადებული არის, ბავშვი სხვას არ უნდა ეჭხუბა. მაგას ჩაეხსნა და მე ახს მოვედი აი რომ შენი არ გქოს რომ მითხარ იჩხუბეო წავალ ხვალ ვიჩხუბ კი არ მაქვს პრობლემა მაგრამ აი ეგეც არის რა შედეგზე როცა ხარ ორიენტირებული და მაგარი ბიჭი იყო არც დაიღალა და თან სტრაიკინგშიც კარგად იყო და მაგარი კროსი გამიტარა მოკლედ და სულ გავითიშე ვაფშე არ მახსოვს ჩხუბი არ ვიცი რა მოხდა და თურმე ჩხუბს ვიგებ ავტომატზე ხო აი რაღაცა თურმე არბარი გამიკეთე მე ხო არ ვიცი ვაფშე და ის ბრძოლაც ხო აი ხალხს ვაფშე ვერ ხვდება არა და ის ყველაფერი ხდება ავტომატზე და ერთი მომენტი მახსოვს სულ გადავთხოვნე დარბაზში სეტკასთან როცა ვიყავი ხო რაღაც მომენტი მქონდა რომ უნდა გადამეყვანა და ჩემი მაგის ხელი მქონდა ცალი ხელით აღებული და მეორე რაღაც კაროჩ 4 ხელს ხედავდი რა მოკლედ მოგიტყდა აქედან არის ტრენერი მეუბნება მარჯვენა ხელი გამოკაჩეო და 4 ხელს ხედავდა ახლა მე თუ ახლა მითხარი ჩემი რომელი არის და მაგ ვერ ხვდები ხო ახლა ეს არის რაღაც ნოკდაუნი არის რა გამიტარა სასწაული და თან კიდე ხო უნდა ტვინს დასვენება შოქში არის ტვინი და კიდე იბძვი რომ კიდე არ დაგა კიდე იქამდე ხო ფეხში შევიდა კიდე მუხლი დამიხვედრა და კიდე რა აუ იმენა დამიმატა და მე შოქში ვარ არ ვიცი რა ვქნა და
ეს ტრენერი ხვიჩაქორეძე მეჩხუბება რომ კი არ მეჩხუბება მეუბნება რომ მარჯვენა ხელს გამოკაჩეთ და მე ვფიქრო მაგის რომელია დავწონი და ვეკაჩები მარჯვენა ხელს არ მოდის მე არ მოდის და თურმე ჩემ ხელს ვეკაჩები და იმას უდევს ის მარჯვენა ხელი ვაშხო და ეგეთი ამბავი არის რა სულ გადავთ მაგაზე და ნოკდაუნის ამბავი ცოტა ისეთი ამბავი აი ერთ-ერთი აი ეგეთი სასაცილო ისტორია მახსოვს ნოკდაუნზე აი ლაშა გურულს აქვს ნათქვამი რომ ისეთი აი კროსზე იყო კაკრას ისეთი კროსი გამიტარა რომ უცებ თვალებს ვახელ და სახლში ვარ ტელევიზორთან ხო ნოკდაუნი იწევს ხოლმე ეგეთ რაღაცებს მე როგორ ის მქონდა იცი დარბაზში აი სხვათა ბექათამლენ გეგეცოდნე ყველა ჯიფსის ჩემპიონი არის და ბავშვობაში როცა დავიწყე რაღაც ლაპებს ხო ვიჭერენ ბავშვები ერთმანეთს და ბექამ გამთიშა სასწავლად მოკლედ ლაპაზე რაღაც კომბინაციას ვაჩვენა და მე თქვა რომ მეორე თავში გადმოატარე მეთქი და ლაპა ჩამოვწე და სადღაც სხვაგან მოვხდი ვაფშე არ ვიცი სად მოვხდი ახლა ღრმა ბავშვობაში და ნუ რაღაცა ისეთ შეგრძნება არის არასასიამოვნო და თურმე ისეთი გამარტყა თავში გავითიშე და ესელი ვაფხი რუსლან მე რაღაცა ხმები მესმის რომ ბავშვობაში ვარ რაღაც ცუდ მომენტში ვერ ხვდები და თურმე გაუთიშე ესე წყალებია რაღაც ვაფხი ზურა ესე რუსლან და ნოკდაუნს საშინელება არის ხო ყველაფერი ნოკდაუნს მაინც ესე რომ თქვა ტვინის დაზიანებას იწევს რა და სად რა მომენტში მოხდები არის მე უნდა მაგას ვინც არიცით დამწყებები ვინც ხარ ბევრი ახლა ისე ჩხუბობს კიკბოქსერები და ისინი არ დამწყებები თუ ეგეთი რაღაცა გექნება აუცილებლად მიხედეთ თავს იმიტომ რომ მე შემდეგში რამე პრობლემები არ გამოიწვიოს კი ბატონო ასეთი ამბავი არის მოკლედ ესე იგი UFC-სკენ მივდივართ კი მოკლე ნაბიჯებით, მაგრამ მყარი ნაბიჯებით, თავარი ეგ არის. არჩქაროთ ანსარია, არგუმენტები გვაქვს, საჩქარო არ გვაქვს, შედეგი გაკეთებული გვაქვს, მეტი რა ჭირდება ამ ისტორიას არ ვიცი. ყველაფერი გვაქვს 5-იანზე. ის ჩემი აზრით ის ისტორია და ბექგრაუნდი ნამდვილად გაქვს, რომ უარი არ უნდა მოგივიდეს ჩემი აზრით რა. კი, თუ ობიექტურად შეხედავენ მოსვლის ამბავიც არ არის, როგორი რაღაც არის, იცი? ადგილები ცოტა არის დარჩენილი და ვისი მენეჯერიც უკეთესად ემუშავებს მაგაზე არის დამოკიდებული რა შეიძლება ვიღაცის მენეჯერი ანუ შეიძლება მე ჩავჯდე ერთი მხრიდან მე ვიღაცა ვერ ჩასვას და შეიძლება ორივე ამოგვაგდო და ვაფშე სხვები ჩასვან რა ეგეთი მენეჯერის კი ეს ოლიმპიური სპორტი არ არის ხარ ხო ეს არის კომერციული სპორტი და ხვდები იცით რომ ყველაფერი ხდება თორე რამეს სულ სხვანაირია რა კომერციული სპორტი როცა შენი სპორტი არის შე როგორც კიდე მაგას ესე დაალაგებ შეუძლიათ და 1-0-ზე საჩხუბო ვიღაც შეიძლება რა ყველაფერს გაკეთება შეუძლია. აი ბონიკალი თუნდაც 4-0-ზე მოხვდა UFC-ში და ჩხუბობდა. ყველაფერს შეიძლება 40-0-ზე გქონდეს და საერთოდ არ დაინტერესებს. ნუ კომერციული არის და თუ გინდა რუსლან შენ სპონსორებსაც თუ გინდა მადლობა რომ გადავხადო კი აუცილებლად აქედან ხო პირველ რიგში იქ მე რაღაც ბათუმის აკადემიაზე დავიწყე საუბარი და ზოგადი ის რომ შევქმნა ხალხს რომ ხალხი ფიქრობს რომ მე რაღაც მილიონერი ვარ. ხალხი არ ვარ მილიონერი და კიდე 20 ლარებს თქო, ეს 20 ლარიც არ აქვს ხვალა. არა, როგორ რაღაც არის უკვე. მე მუშაობ რა ჯამში. გარდა იმისა რომ ვარჯიშობ, მაგრამ იმავე დარბაზში როგორც თქვით, ვარ სპორტსმენი, მაქვს საკუთარი შემოსავალი და პლუს აქედან აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ლაშა ბარამიძეს. ეს პიროვნება რო არ იყოს ხო ფიზიკურ არსაიდან შემოსავალი არ გვექნა წელწადში ორ ბრძოლას ვატარებ და ის ორი ბრძოლა არსად არ გეყო მე სხვადასხვა ხო გინდა რომ იცხოვრო და რაღაც ეს ლაშა ბარამიძე აკეთებს ამ ყველაფერს რომ იქიდან ცოტა რაღაცა ასე რომ ვთქვათ გვაქვს ხარდაჭერა დარბაზი გვაქვს სიტუაცია გვაქვს და სპონსორებს რაც შეეხება არიან ადამიანები ვინც ბრძოლის წინ მეხმარებიან ესენი არიან ჯაბა აბულაძე არიან კიდე ჩემი ახლო მეგობრები არიან თენგო ნაკაშიძე მათი სახელებიც მინდა რომ თქვა ირაკლი თაფლაძე მამია სურმანიძე და ნუ ესენი ახლო ჩვენი სამეგობრო წრე არიან ფრიდონ სურმანიძე ხო და ასეთი ადამიანები კიდე გაძლევენ мотивაციას კი აუცილებელი мотивაციას და იმიტომ რომ ჩვენ ახ სპორტსმენი ვიღაც გქონია რომ 10,000-ს გვიხსენ ისე ეგრეც არ არის ხალხო კი ესე ნამდვილად არ ხდება სანამ UFC-ში არ მოხდები მართლა კი ბატონო იქ რაღაც არც ის არ არის ალაპარაკი რამდენიც ხდება აი ისეც არ არის თქვენ რო გქონიათ და მაგიტომ მაინც გვიწევს მუშაობა და არა უშავს აქამდე ისე მოვედით რომ მუშაობით რომ ასჭირდება ყველაფერს მე იმის დროც მოვა რომ აღარც ვიმუშავებ და ხოლმე აქცენტირებული ამ საქმეზე ვიქნებით და პლუს ჩემი სპონსორი არის ვიტამინ G და ვიტამინ Power-ი მათაც აქედან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო იმიტომ რომ ყოველ
ყოველ მზადების წინ მეხმარებიან საკვებ დანამატებით, რაც მჭირდება ყველაფერს უპრობლემოდ და ასე რანერნელა კი ვიტამინი ესე ვთქვათ ვიტამინ პაუერი ძალიან და ვიტამინ G ძალიან დიდ საქმეს აკეთებს საქართველოს ზოგადად ბევრ სპორტსმენს ეხმარება და ალბათ არ ვიცი თან ძალიან დიდი ხანია უკვე რომ ამ საქმეს აკეთებს ამ კარგ საქმეს რა კი ბატონო ასეთი ამბავი არის მოკლედ ყველაფერი ეტაპობრივად ნერნელა მიდის და იქ გამოჩნდება ის შედეგიც მალე UFC-ში მოხვდებით და ვერსად ვერ გავხსევიან. ანუ შანსი არ ვიტოვე ხო გეუბნე თუ კონდეტერები არ გამოვა ამერიკაში მაინც წავალ და იქ სადაც მერაბი არიან და სადაც ბიჭები არიან ხავთ ქართველები და იქ უფრო დიდი წრეშა ვიკრებით და როცა იქნება მომენტს უნდა დავილოდოთ. სხვა დანარჩენი რა ვიცი რისი თქვა შეგვიძლია. ძალიან კაი შეხვედრა გამოგვივიდა ჩემი აზრით. IFC-ს კამარიც აქ გვაქვს. კამარა ჩვენი არის მაგას ვერავინ ვერ წაგვართვეს და კიდე ერთი სიახლე დღეს ვნახე მგონი IFC კიდე გერმანიაში ატარებს აღარ გერმანიაში 6 დეკემბერს საინტერესო ივენთი იქნება. საინტერესო ქართველები წავლენ თუ ქართველები მაგარ გავასაჯაროვეთ, მაგრამ ისე ვიტოვებ. იყოს არა უშავს კარგი. არ ვიცი, შეგ უკვე შენ გადაწყვიტე, ან IFC-სთან გავვილთ ვერე შეიძლება თუ არა ეგ. მაგრამ კი, როგორც ვიცი, ცოტნე იჭუბებს გერმანიაში. ერთ-ერთი ეგ ვიცი. ხო, აი მართალია, თურმე შეიძლება. კი, ცოტნე იქნება ერთ-ერთი ქართველი, რომელიც IFC-ს გერმანიაში იჭუბებს. დრო გვაქვს IFC-ზე ვთქვათ, რომ IFC არის საქართველოში ჩამოვიდა და უკვე სერიოზული ადგილი დაიმკვიდრა რა. ძალიან დიდი დონეა ჩვენ. და კიდე გოჩას მოიანზე არ შემიძლია რა ვთქვა, უმაგრესი როგორც პიროვნება არის ძალიან მაგარი პიროვნება და კიდე თავის საქმეს აკეთებს მაგალ დონეზე და რა ვიცი, პროსტა მე პირველ რიგში ვუყურებ როგორც ადამიანი, ხო, ზოგადად ვინმეს რო ვიცი, სპორტსმენი, რამდენად მაგარი სპორტსმენი არის, რამდენად მაგარია თავის საქმეში არის, მაგრამ როცა ადამიანი, ხო, რაღაც აი დადებითი ენერგეტიკა იგრძნობა, ხო, პირველ რიგში მაგას ვაფასებ და გოჩასი მაგარი კაცი არის რა, ძალიან აი რაღაც ყურადღებიანი და რაღაც და აი პირადად მეც ვიცნობ და აი მართლა აი ძალიან ესე რომ ვთქვა სხვანაირი მიდგომა აქვს ყველა თუნდაც თავისი გუნდის მიმართაც და თუნდაც სპორტსმენების მიმართაც რა. კი ბატონო. და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. თვითონ საქართველოს მთელი სტაფი, აი ასე სტაფი მაგალითად შეეხოთ იქ საკომენტატორო წრეში ხარ, კიდე ჩვენი ძმა ვაკო უმაგრესი ბიჭი არის ან იქ მერი მიშა და აი თვითონ სტაფი მთელი სიტუაცია ნუ იდეაში ეგ არის რომ კულისებს მიღმა უკვე ეგ ხალხი ქმნის იმ სანახაობას რაც მე უკვე გამოდის ესე ვთქვათ გამზადებული მე მაგალითად წავედი რაღაცა ეგ რა ქვია ბილეთი ვიყიდე დავჯექი ვუყურე აი აი მანდამდე იქამდე არის ეს ხალხი ამას 3 თვით და 4 თვით ადრე იწყებს რომ ვიღაცა მებრძოლი უნდა ნახოს ჩამოიყვანოს რომ ისეთი რომ ამის მოწინააღმდეგ ნუ თანაბარი ბრძოლა რო იყოს საინტერესო ბრძოლა იყოს ვიღაცა ამოვარდება რაღაცა მოვა ამათმა უნდა ჩანაცვლონ და მოკლედ შრომატევადი საქმე აქვს კი ბატონო ცალკე პრეზიდენტი ვინც არის ორგანიზაციის იმას კიდე რამ ხელაწი ამან უნდა ნახოს ორგანიზატორები უნდა ნახოს სპონსორები რომ სათანადოდ ჩატარდეს, უნდა ნახოს ადგილი და ნუ მოკლედ ვინც არის ძალიან შრომატევადი ამბავი არის და ისე მარტივი არ გეგონოთ ხალხო. ძალიან რთული საქმე არის. მოკლედ ერთ-ორ სიტყვას მეც ვიტყვი სპონსორებს შევეხებით. მეგობრებო, ესე კარგად ისმის, უფრო კარგად რო ისმოდეს თქვენ ყურებშიც, ჩვენ ზღია ვართ მოლაპარაკებებისთვის, გელუდებით. კარგი საქმე გვაქვს, მე მგონი დაწყებული რო ქართულ ესე რო თქვა მებრძოლები. ძალიან მაგარი და მეც აქედან აუცილებლად დავამატებ რომ აი ასეთ მაგარ წამოწყებას აუცილებლად სჭირდება გვერდში დგომა და მხარში დგომა, იმიტომ რომ თვითონ ხარისხი ამდენი კამერა მუშაობს, ამდენი კამერა ის რაღაც იმებშიც არ არის და სადაც არის ხარისხი ხალხო მან არის აუცილებლად დახმარება საჭირო. რასაც თქვენ დაეხმარეთ შვიდი მაგდენ თქვენთვის რეკლამა იქნება ზევიდან და ხალხი უყურებს ხარისხს, მაგიტო კი და მე მგონი ხარისხი არ გვაქვს რა. ამ ხალხს თქვენ დაიხმარეთ ესენი ჩვენ საქმეს და ასე რა ვიმეგობროთ ქართველებმა. წრე ზუსტად ესე იკვრება რა. ხელი ხელს ბანს მოკლედ ესე რო ვთქვათ. რუსლან, მადლობა მინდა გადაგიხადო, მოხვედი ჩვენთან გადაცემაში, ამას ძალიან ვაფასებ. მინდა წარმატებები გისურვო
პირად ცხოვრებაშიც, სპორტული კუთხითაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე შენ მიზანს მიაღწევ და ეგ მიზანი დიდი ალბათობით UFC-ა და მე UFC-ის ჩემპიონობა და მოკლედ ჩვენი მხრით წურავთ ოქტომბერს. მეც მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ, ძალიან სასიამოვნები დავრჩი, ატმოსფერო არის ისეთი, რომ უბრალოდ ზიხარ და ქსიამოვნებს არანაირი ზედმეტი რაღაც. საინტერესო კითხვები, მგონი საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. კიდე პლუს ხო, გამოიწერეთ გვერდი, რო შეგვახსენოთ რა ქვია თქვენს გვერდს. პატარა კაცის გამოცდილება. ხო, პატარა კაცის გამოცდილება YouTube-ზეც ასე ქვია, YouTube-ზე, Instagram-ზე და კიდე ბევრი საინტერესო სტუმარი იქნება და მე კიდე UFC-ში რო წავალ, კიდე ხო მოგვიწო, ხო? რა თქმა უნდა. მე კიდე მოგვიწევს უფრო საინტერესო. ცოტა იმედია რომ არ გართულდება შენთან დაკავშირებით. მე უფრო საინტერესო ამბებით დაგიბრუნდებით და ასე ნელ-ნელა ვითანამშრომლოთ. რა პრობლემა არის? ქართველები მაგიტო ვართ, რომ ერთმანეთს კი ბატონო, აუცილებლად უნდა დავუდგეთ ერთმანეთს. მადლობა. ასევე ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარია საქართველოს ისტორიაში პირველი მსოფლიო ჩემპიონი სამოყვარულო MMA-ში შიო გენჯაძე. როგორ ახარ შიო? კარგად, თქვენ? მეც კარგად, მადლობა. მადლობა შენ იმისთვის, რომ ჩამოხვედი ჩვენთან სტუმრად. კარგი, მოკლედ რო დავიწყოთ ახლა ლაპარაკი რა. მე მაინტერესებს მაგალითად, აი შენ თუ ხვდები მაგალითად რამ ხელა მიღწევა გააკეთე ამ ყველაფრით. აი შენი გაჩემპიონებით, იმიტომ რომ აი როგორც თქვი, საქართველოს ისტორიაში პირველი მსოფლიო ჩემპიონი ხარ სამოყვარულო MMA-ში. პირველად ვერ ხვდებოდი, მაგრამ შემდეგ რო ჩამოვედი ჩემს ქვეყანაში და რო დავინახე ღიმილი ჩემ მშობლებზე, აი როგორ უხარო და ჩემს მეგობრებს, შემნათესავებს, მე დროთა განმავლობაში უფრო გავიაზრე და უფრო მივხვდი, რომ ძალიან დიდი წარმატება მოუტანე ჩემს ქვეყანას და ამას ამ ყველაფერს დროთა განმავლობაში მივხვდი. პირველად ვერ ხვდებოდი, ჯერ რა ხდებოდა, საერთოდ ვერ მივხვდი. როცა დავამთავრე ჭუბი ვერ ხვდებოდი საერთოდ ვერაფერს და მაგრამ დროთა განმავლობაში გავიაზრე და მივხვდი ეს ყველაფერი, რომ დიდი წარმატება მოუტანე ჩემს ქვეყანას. აი ეხა მაგალითად აი როგორ გრძნობ თავს როგორც ჩემპიონი? კარგი შეგრძნება ძალიან, როცა აი მილოცავენ ახლა დღესაც ვინმე რო შემხვდება დიდი ხნის უნახავი რომ მილოცავს, ძალიან მიხარია და რო უხარია ჩემი წარმატება, ძალიან მიხარია და ჩემს მშობლებსაც რო დიდი სიხარული მოუტანე, ეგ მახარებს მე ყველაზე მეტად და ჩემს ქვეყანას და ეგ მიხარია მე ყველაზე მეტად. აი შენ თუ გახსოვს მაგალითად აი რის გამო ან ვინმეს გამო რატო დაიწყე მაგალითად ამ სპორტში, ესე რომ ვთქვათ, ვარჯიში? პირველად ხო ჩემი ძმა მოვიდა სახში და თავის მეგობარი დადიოდა MMA-ზე. ბათუმის საბრძოლო აკადემიაში და მეც მითხრა რომ უნდა შეგიყვანო. ჯერ არც ვიცოდისაც შევყავდი, უბრალოდ ვიცოდი რომ სადღაც სავარჯიშოთ. მაგრამ რომ მივედიან რომ დავინახე ეს აი მეგობრული გარემო და მომეწონათ არა, აი ბავშვობაშიც აი ჩემს ძმასთან ერთად სულ ჭიდაობდი სახში და ანუ ეზოში სულ ჭიდაოდ და მიყვარდა ეგ ანუ ეგეთ ჩხუბები და რაღაცები და რომ მივედი მომეწონა ძალიან გარემო და მაგიტო გადავწყვიტე რომ დავკავებულიყავი MMA. ჩემი ძმის დამსახურება იყო და ჩემს ძმამ შემიყვანა პირველად. აი მე მაგალითად როცა აი შენ მე ვიყავ სადღაც 16 წლის რა, რომ ესე რომ ვთქვათ დავიწყე ვარჯიში და ჩემი ესე რომ ვთქვათ ერთ-ერთი ეს აი რამაც გადამაწყვეტინა რა, რომ აი მოდი MMA-ზე ვივარჯიშებ, იქნებ ამისნაირი გამოვიდა, აი ჩემთვის იყო მაგალითად ეგეთი კონორ მაკრეგორი რა, ხო იცი? აი რო უყურებდი აი მაგის გამოსვლებს, რაღაც შოუებს და ეგეთ რაღაცებს რო აკეთებ და იმდენად შემიპყრო რა მაგ ყველაფერმა, რომ მეც მინდოდა მე ესეც მაღალ დონეზე მიმეღწია რა და არ გამოვიდა რაღაც ვიზების გამო, მაგრამ შენ აუცილებლად გამოგივა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ 13 წლის ასაკში ესეთ შედეგს რო აღწევ, უკვე ძალიან დიდი განაცხადია რა და რა მაინტერესებს რა ეხა აი თუ ქონია ისეთი გრძნობა ან რაღაც შეგრძნება ან მოლოდინი უпростоრად ესე რომ დავარქვათ რა, აი მაგალითად რა მოლოდინები გაქვს შენი თავიდან და აი ამ სპორტიდან? მე ჩემ თავში აი დიდ მომავალს ხედავ რომ ანუ უკვე აი ბევრს მივახცევ ჯერა ანუ ამამდეც ჯეროდა სანამ მოვიგებდი რომ ბევრს მივახცევდი და ჩემში დიდი მოლოდინები მაქვს და აი მინდა გითხრა რომ აი ეგ
ანუ ესე რომ ვთქვათ, ძალიან სწორად აზროვნებ რა. ეგ აზროვნება არასდროს არ უნდა მოიშალო რა. ამ სპორტში მით უმეტეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას, რამდენად თვით დაჯერებული ხარ შენ საკუთარ თავში. აი თუნდაც ავიღოთ მაგალითად ილია თოფურია. აი ხო ხედავ როგორი თვით რწმენა აქვს და თვით დაჯერება აქვს, რომ სანამ ჩხუბზე გავა და სანამ იჩხუბებს, მანამდე აღნიშნავს მოგებას და აი ესეთ რაღაცებს ასე რომ ვთქვათ აკეთებს და ეს თვით რწმენა არასდროს არ დაკარგო. ესე რომ ვთქვათ, არც რჩევას და არც არაფერს ეგეც არ გეუბნები, უბრალოდ ჩემი აზრით ეს თვით რწმენა და თვით დაჯერებულება შენი საკუთარი თავის ძალიან დიდი მიზნების მისაღწევად, რაც დარწმუნებული ვარ, რომ უკვე დასახული გაქვს მიზნად, აუცილებლად დაგეხმარება ჩემი აზრით რა. ეხა ცოტა შეიძლება ესე რომ ვთქვათ ადრია რა, ეხა მაგ ყველაფერზე საუბარი, ჯერ აი თუნდაც 13 წლის ხარ და პროფესიონალურ კარიერას მანამდე ვერ დაიწყებს, ან 18 წლის არ გახდები, მაგრამ შენი ესე რომ ვთქვათ ოცნება და მიზანიც ალბათ მაგალითად რომელი ორგანიზაციის ქვეშ ერთიანდება. UFC-ს ალბათ. რა თქმა უნდა. აი თუ არ ვიცი ხა მაყურებელს ახსოვს წინა გადაცემაში ვთქვი მაგალითად აი ეგეთი რაღაც რომ თუნდაც აი ისეთ აი 10 წლის თუნდაც აი 8 წლის აი ვინც ახალ შესულია რა თუნდაც ესე რომ ვთქვათ ასაკით პატარა ბიჭები ყველა ესე რომ ვთქვათ ამ სპორტით როდესაც კავდება მათი ესე რომ ვთქვათ ერთ-ერთი ოცნება და მიზანი არის UFC რა და მაგიტოა ესეთი კონკურენტული ორგანიზაცია ზუსტად UFC რა რომ ყველას ვისაც რაღაცა უნდა რომ გააკეთოს ამ სპორტში უნდა UFC-ში და მაგიტოა ესეთი დიდი კონკურენცია და შენი მხრივ რა თქმა უნდა არ უნდა შეაჩერო ვარჯიშები და წინსვლა და დარწმუნებული ვარ ერთ დღეს აუცილებლად მოხვდები მაგ ორგანიზაციაში იმიტომ რომ უკვე ისეთი ნაბიჯები გაქვს გადადგმული რომ უკან დახევა უკვე ცოტა გვიანია რა მარტო წინ და წინ უნდა იარო ეს როგორც მე გულშემატკივარს ძალიან გამახარებს და რა თქმა უნდა მთელ საქართველოსაც ალბათ გაუხარდება რა შენი ჩხუბი რო ვნახე უყურებდი რო გითხრა შენ ჩხუბს ლაივში უყურებდი და აი ხელი რო აგიწიეს აი მართლა სიამაყის გრძნობით ვიყავი სავსე იმიტომ რომ მანამდე რა თუ არ ვიცი თუ ადევნებდი თვალს ევროპის ჩემპიონატამდე წინა ევროპის ჩემპიონატი რო ჩატარდა მანდ გავაკეთეთ პირველი შედეგი და მედალი მაგრამ მანამდე საერთოდ მედალიც კი არ გქონია ისე ჩაიარა ორმა ჩემპიონატმა მე მგონი არ ქონია და მე ევროპის ჩემპიონატზე ავიღეთ უკვე ჩემპიონები ვერ გავხდით მაგრამ ვერცხლი და ბრინჯაოები ავიღეთ და შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე უკვე ესე რომ ვთქვათ ჩემპიონატ მოგვევლინე პირველი ადგილი აიღე და საქართველოს ესე რომ ვთქვათ მთლიან სოფლიოში წარმოაჩინე პირველ ნომრად რა და აი მაგალითად აი მაინტერესებს რას გრძნობდი როცა კვარცხლბეგზე პირველი ადგილი დაიკავე და შენი ქვეყნის ჰიმნი ესე რომ ვთქვათ ჯერ მთლიან ესე რომ ვთქვათ არაბეთში ისმოდა საუდის არაბეთში იყავი ხო სწორად მახსოვს ხო არაბეთში ისმოდა ჯერ შენი ქვეყნის ჰიმნი და მე დარწმუნებული ვარ იცი რომ ალბათ მაგ ესე რომ ვთქვათ ჩხუბებს მილიონობით ხალხი უყურებს შემდეგ მთელ მსოფლიოში რა აი როგორი გრძნობა იყო შენთვის რომ შენი ქვეყნის დროშა პირველ ადგილას იყო აწეული და შენი ქვეყნის ჰიმნი ისმოდა ძალიან ბედნიერი ვიყავი და მიხაროდა რომ გავხდი და აი პირველად რომ მსოფლიო ჩემპიონატზე რომ პირველად აჟღერდა საქართველოს ჰიმნი აი მაგან უფრო გამახარა მე და მაგან უფრო დიდი სტიმული მომანიჭა ჩხუბამდეც რომ მე მინდოდა რომ გამختارიყავ პირველი მსოფლიოს ჩემპიონი და აი დრო არასდროს არ ყოფილა ახალგაზრდებში ანუ არასდროს სოფლიო ჩემპიონი კი არ ყოლი არასდროს სამყაროში კი არაფრიალებულა საქართველოს დროშა მაგან და მე რო აფრიალე მაგან ძალიან გამახარა და კარგი კითხვები ხო არ გავცვალოთ შენ დაიწყე თუ გინდა რომელიც კითხვაც გინდა შემირჩიე კარგი მოდი იყოს ეს კითხვა რომელი ჩევა ან ხასიათი გაქვს რაც სხვებს აკვირვებთ ამ ესე რომ ვთქვათ ამ კითხვაზე პასუხი ალბათ ცოტა გართულდება. არ ვიცი, მე მაგალითად მოდი ისევ ამ სპორტის კუთხით რო ვიტრიალოთ, არასდროს არ გამოვირჩევდი, ესე რომ ვთქვათ, როცა ვარჯიშობდი და როცა ვარჯიში მქონდა დაწყებული, აი თუნდაც შენი ტოლი რო ვიყავი, არასდროს არ გამოვირჩევდი რაღაც განსაკუთრებული უნარებით, რა ან ტალანტით. არასდროს არ გამოვირჩევდი, მაგრამ აი როგორც რუსლანმა თქვა
შრომობდი რა ესე რომ ვთქვათ. ხედავდი ჩემ დარბაზში ბიჭებს, რომლებიც აი უსაზღვრო ტალანტი ჰქონდათ, მართლა დაფრინავდნენ რა ესე რომ ვთქვათ, მაგრამ მე ის არ მაძლევდა იმის მოსვენება არ მქონდა რა, მოსვენებას არ მაძლევდა საკუთარი თავი, რომ კი გასაგებია რომ ისინი ნიჭიერები არიან და ამას ესე რომ ვთქვათ აკეთებენ, მაგრამ მე ორჯერ მეც ვიშრომებ და აუცილებლად მივაღწევ მაგ შედეგს რა და ჩემი მწვრთნელი მიშა მესხი იყო და არ ვიცი ალბათ კი რამოდენიმეჯერ უთქვამს ეგ რომ აი ხასიათის გამო რა აი არ ვიცი ეგ როგორ თქვა მოდი ისე ჟარგონულად ვიტყვი რა აი იმ ჟილკის გამო აი ეგ ხასიათი მოწყონდა ჩემში და ესე რომ ვთქვათ აკვირვებდა მეთქი ალბათ ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ბევრი შეიძლება ესეთი მებრძოლი ყავდა ნანახი ჩემამდე და დამწყები მებრძოლი მაგრამ ამას გამოარჩევდა ყოველთვის ჩემში რა ჩემი პასუხი ესე რომ ვთქვათ ეს იქნება კითხვაზე და უცებ დაგიბრუნდები მე ამ კითხვით რა გაბედნიერებს ყველაზე მეტად ყოველდღიურ ცხოვრებაში? აბა არის რაიმე ისეთი რაც მაგალითად აი ყოველდღიურ ცხოვრებაში და რუტინულ ცხოვრებაში შენთვის ბედნიერება მოაქვს ან კარგ ხასიათზე გაყენებს მაი მაგალითად როდესაც ვარჯიშზე მიდიხარ ხო იმიტომ რომ აი ხوارი ხოლმე რაღაც აი ისეთები რომ აი შეიძლება გეზარებოდეს სკოლაში წასვლა შეიძლება აი რაღაც დავალების გაკეთება გეზარებოდეს მაგრამ ვარჯიშზე თუ მიდიხარ არც სიცხე არ გაინტერესებს არც სიცივე არ გაინტერესებს და უბრალოდ ბედნიერი ხარ იმით რაც გიყვარს და აკეთებ მაგას რა კი ვარჯიშზე წასვლა ძალიან მაბედნიერებს აი დილით რო ვდგები და სკოლაში ვარ წასასვლელი ხანდახან გეზარება მაგრამ რომ ახსენდება რომ ვარჯიში მაქვს მიხარია და აი უფრო მალე წავალ სკოლაში რომ უფრო მალე წამოვიდე რომ მე ვარჯიშზე მალე მივიდე და აი მაგალითად სკოლა რომ აქვს და აი შაბათ-კვირას რო არ მაქვს ვარჯიში მაგალითად ანუ ცოტა კი მიხარია რომ სკოლიდან ვისვერებ მაგრამ ცოტა რაღაც გაკლია არ მიხარია რომ ვარჯიში არ მაქვს ხო რაღაც გაკლია აი მაგალითად თუ გახსოვს ან გაიხსენებ რა ესე რომ ვთქვათ რამე აი ისეთ სახალისო მომენტს ან ვარჯიშებიდან ან შეჯიბრებებიდან რაც მაგალითად გადაგხდენია შენ ან შენ გუნდელებს სახალისო აი მე მაგალითად მოგიყვები ჩემსას და იქნებ მანამდე გაიხსენო რა იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, როდესაც შეჯიბრებზე ან რაღაც ეგეთებზე მიდიხარ, სულ ჩემი აზრით ხდება ხოლმე რაღაც ეგეთი კომიკური და სასაცილო სიტუაციები და მე მქონდა მაგალითად ერთი მომენტი, რომ ერთ-ერთი ჩხუბისას რა ესე რომ ვთქვათ, კარგად არ ვიყავი მომზადებული რაღაც მიზეზით, ვიზარმაც ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ჩხუბი როცა მიმდინარეობდა ესე მაგრამცემდა რა ჩემი მოწინააღმდეგე რა პირდაპირ ვთქვათ მაგრამცემდა და კუთხეში მე სეკუნდატად ვყავდა ჩემი ძმაკაცი რა ბავშვობის ძმაკაცი ერთად ესე რომ ვთქვათ გავიცანი დარბაზში რა და იმის მერე ერთად მოვდივართ ხო და კუთხეში როცა მიმიყვანა რა ღია რინგი იყო რა კუთხეში როცა მიმიყვანა ჩემო მოწინააღმდეგე ისე მოხდა რომ ჩემ კუთხესთან აღმოჩნდა რა ჩემ ძმაკაცთან და მომენტი ისეთი იყო რომ ის რომ მირტყავდა რა ესე რომ ვთქვა და მე უბრალოდ ბლოკში ვიდექი რა მარტო და ვერაფერს ვერ ვაკეთებდი რა სხვას და მომენტი ისეთი მქონდა რომ ეს წინიდან მირტყავდა აი დაჟე ვიდეოში ჩანს რა და ეს უკნიდან მირტყავდა რომ რაღაცა გამეკეთებინა და რაღაცა შემეცვალა რა ეხა იმ მომენტში ეგ სასაცილო არ იყო რა სიმართლე რომ გითხრა საერთოდ არ იყო სასაცილო მით უმეტეს როცა წინიდან კაცი ირტყავს და უკნიდან კიდე შენი სეკუნდათი გირტყავს რომ რაღაცა გააკეთო რა მაგრამ ნუ მე რო იხსენებ მაგ ყველაფერს ცოტა უფრო სასაცილოდ გეჩვენება რა ესე რომ ვთქვა და აი თუ გაიხსენე რამე ეგეთი აი მაგალითად ჩვენ შეჯიბრებზე რო დავდიოდით ხოლმე მაგალითად ერთმანეთს პასტავდით ხოლმე ვინმეს თუ ჩაეძინებოდა ცოტა ადრე აი მივიდოდით და კბილის პასტის პასტავდით ხოლმე რა ესე რომ ვთქვა აი ეგეთი მომენტი არ გქონია თქვენ აი ამ სოფლიო ჩემპიონატზე აი ანუ საჯების გადაწყვეტილებაზე ვიყავით რა ანუ უკვე ანუ ხელი უნდა აგვაწევოს და იქ როგორ არის ცი ანუ 5 ოქტაგონია და ანუ მე ვიყავი პირველ ოქტაგონზე და საჯი აცხადებ და მე 5 ოქტაგონზე და ანუ დაემთხვა კარგად რომ მეც ვიყავი წითელ კუთხეში და გამარჯვებულსაც აცხადებ და ანუ დიდი ხანი ველოდებოდა და მეგონა რომ ჩემი იყო და
ანუ აცხადებდა რომ გამარჯვებული ანუ წითელი კუთხე. ხო წითელ კუთხეში და მე მგონია რომ ჩემზე აცხადება და უცებ ავწიე ორივე ხელს და საჯი ვიყურებს ჩამოწიო და აი ეგ რო უყურებ ახლა ვიდეოებს მაგალითად არაფერი რო არ მაქვს გასაკეთებელი სულ ვიდეოებს უყურებ რა ანუ ან სოფლიო ჩემპიონატს ან საქართველოს და ანუ სულ ამ მომენტს რო უყურებ სულ მეცინება და მაგრამ ეგ მხოლოდ დროებითი იყო, იმიტომ რომ შენ მაინც აწიე ბოლოს ხელი, რაც არ უნდა მომხდარიყო, მაგ ყველაფერს შენ უკვე ვეღარავინ ვეღარ წაგართმევდა რა. რაღაც მინდა რომ გთხოვ რა. ცოტა ხანი ხო ვერ მათხოვე შენ მედალს. ისე საკმაოდ მძიმეა, ვინც არ იცის. მე ჩამოვიკიდებ ცოტა ხანი თუ შეიძლება. მომიხდა ხო? მე მგონი მიხდება. დამსახურება უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ შიომ დაიმსახურა და ჩამოგვიტანა ეს მედალი საქართველოში, რაც მთავარია და ძალიან მიხარია, რომ ეხა ესე რომ ვთქვათ, ამის ესე რომ შეხების უფლება უკვე ქართველებს გვაქვს რა. ცოტა ხანი მეკდება თუ არ გეწყინება. კარგი. თუ გინდა გავცვალოთ კიდე კითხვები. ამჯერად თუ გინდა შენ გამიცვალე კითხვა. მეგობრებმა რომ დაგახასი ცოტა გრამატიკული გარღვევა გარავშავს. მეგობრებმა რომ დაგახასიათონ ერთი სიტყვით რა სიტყვიანო. ხო არ ვიცი მეგობრებს ხო არ გითხოთ. არ ვიცი ალბათ ცოტა ისეთი თემაა ეგ. ალბათ მე პირადად მაგ ჩემზე ესე რომ ვთქვათ გაგონილი მეგობრებისგან რომ ვარ მარტო მეგობრებისგან არა ერთი პერიოდი მთელი საქართველოს ამბიციურს მეძახოდა და ვარ პირდაპირ ვიტყვი რომ ვარ ძალიან ამბიციური ადამიანი ვარ და ჩემი აზრით ყველა ადამიანი როდესაც რაღაცას აკეთებს ამბიციები აქვს რა უამბიციოდ ჩემი აზრით არ ხდება ზოგადად არაფერი რა მაგრამ სწორი ამბიციები უნდა გქონდეს და ესე ვთქვათ რაღაც ზედმეტობებში არ უნდა გადაგდიოდეს ჩემი აზრით და ალბათ ჩემი მეგობრები ჩემზე იტყვიან რომ ამბიციური ვარ არ ვიცი ლადო რა სიტყვი მაგალითად ჩემზე აი ძალიან ბევრს ვწვალობ აი ლადო მაგალითად ჩემი მეგობარი ჩემი ძმაკაცია ძალიან დიდი ხანია ერთმანეთს ვისაუბრებთ აი რა სიტყვი აი ერთ სიტყვას მაგალითად რა სიტყვი ჩემზე უდიდესი არა და აი როგორ დამახასიათებ მაგალითად ესე გამოდის. გიორგის აქვს ერთი ძალიან კაი გამოთქმა. ძალიან მიყვარს მე პირადად, რომ ხე ყოველთვის ფესვებიდან იზოლება ვიზარდს რა. ხო. ას თუ ისე ხარ რა და სამალი თელი საზმაგაცო თავის სიმაღლის გამო ხანდახან დავწინთ ხო. ხანდახან ხდები ხოლმე მაგის სვერპლი ესე რომ ვთქვათ. ამის პასუხი ყოველთვის ეგ არის ხოლმე რომ ხე ფესვებიდან იზოლება ჩემი სიმაღლე ამნიშნავს ჩემს თუნდაც ამბიციას. ხო რა, იმიტომ რომ ან ესე რომ ვთქვათ რაღაც ფიზიკური შესაძლებლობები რომ რაღაცა გააკეთო მაგისთვის დაბრკოლება არ არსებობს რა ჩემი აზრით იმიტომ რომ არ ვიცი მაგალითად აი მინახავს მაგალითად როგორ ხატავს ბრმა ან რაღაც ეგეთი რაღაცები არსებობს რა ესე რომ ვთქვათ იმიტომ რომ იმ ადამიანს რაღაცა აქვს ის ამბიცია აქვს ის რომ კი შეიძლება იმას ფიზიკური შესაძლებლობები არ აქვს როგორც მე მაგალითად მაგრამ ის რაღაც შეიძლება ჩემზე უკეთესად გამოუვიდეს რა აი მაგალითად MMA-შიც თუ გინახავს აი არიან მებრძოლები რომელებსაც ხელის კიდური არ აქვს მაგრამ მაინც ჭუბობენ რა და ერთ-ერთი სახელი აღარ მაქვს მაგრამ ჯასტინ გეიჯისთან აქვს დაჟე ბელატორში თუ გაქვს ეგ ჭუბი ნახე ბელატორში ნაჭუბარ და ანუ ჩემი აზრით აი ეგ არის რა რომ აი ხე ალბათ ყოველთვის ფესვებიდან იზომება რა არ აქვს მნიშვნელობა შენ რამ ხელა ხარ ან როგორი დაკუნთული ხარ ან ჩემთვის პირადად ფიზიკურ მონაცემებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ადამიანში რა თავარია ესე რომ ვთქვათ რომ სწორი ამბიციით იყოს ადამიანი თავის გზაზე მიმართული და მართლა რომ ხე აუცილებლად კი არა ეგრეა რა და მე პლაგიატობაში რო არ ჩამომართ მაგრამ პირველად არ ვიცი შეიძლება მანამდე ვთქვი მაგრამ ეგ სიტყვები ესე რომ ვთქვათ პოპულარული გახდა ილია თოფურიას მერე რა ილია თოფურიას კაკრას მაგაზე იყო რომ აი სულ ხო ესე რომ ვთქვათ ქილიკობენ რა მებრძოლე აი თუნდაც ეხა ამ ბოლოს ჯეკ დელა მადალინა ამბობდა რომ ჯუჯა იყო რა ილია მაგრამ
ხო ხედავთ იდეაში როგორ რაღაცებს აკეთებს რა და აი ეგ გააქვს ნათქვამი რომ ჩემ ფიზიკურ ესე რომ ვთქვა სიმაღლეზე და რაღაცებზე ამახვილებენ ყურადღებას, მაგრამ ხე ყოველთვის ფესვებიდან იზომებაო და კი ვხედავთ აგერ ხან ბრაზილიელებს უკრობს შუქს და ხან ავსტრალიელებს და რა ვიცი ვისა. ალბათ იმედია ეხლა ნელ-ნელა კიდე მახაჩევსაც ჩაუქრობს შუქებს, ხო? მეც მაგის იმჯერა. კარგი, მოდი მაშინ მეც აღარ გავაცილოთ კითხვები და დაგიბრუნდები აკითხვით. ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა რაც ცხოვრებაში მოგცეს. აბა თუ გაიხსენებ რამე ეგეც. არა, მნიშვნელობა შეიძლება მოგცა მშობელმა ეგეთი რჩევა, შეიძლება მწვრთნელმა, შეიძლება მეგობარმა. არ მახსენდება, ვიცი. დაფიქსდი. ნუ ნერვიულო. შეიძლება სიტუაციის მიხედვით უფრო გაგიმარტვიდეს გახსენება. აი მე მაგალითად ესეთი სიტუაცია მქონდა რა. არ ვიცი როგორ აღმოჩნდება ხოლმე, მაგრამ მშობლები ყოველთვის მართლები გამოდიან ბოლოს. აი დედა ჩემს მაგალითად აი რაღაცაზე თუ რაღაც რჩევა მოუწია მაგალითად ხანდახან მიკვირს ხოლმე რა, რანაირად გამოდის ისე რომ აი რა კუთხითაც არ უნდა უეცადო, ბოლოს მაინც დედა ჩემი გამოდის მართალი რა. ალბათ ეგ იმის ბრალია, რომ მათ უფრო ნუ როგორც დედა ჩემიც მეუნეოდა, რა თქმა უნდა ეგრეა, იმიტომ რომ მათ უფრო დიდი გამოცდილება აქვთ რა ამ ცხოვრებაში და სანამ ჩვენ ესე რომ ვთქვათ იმასაკამდე მივალთ და გამოცდილებას შევიძენთ, რაც მშობლებს აქვთ თუნდაც მათ უკვე ყველაფერი გავლილი აქვთ და ნანახი აქვთ რა. ვერ გაიხსენე ვერაფერი მაინც. კაი, თუ გინდა ეგ კითხვა უპასუხოთ დავტოვოთ, არც მაგაზე არ იქნება პრობლემა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მშობლებს აუცილებლად კარგი რჩევები ექნება შენთვის მოცემული, თუნდაც იმიტომ, რომ აი აქამდე ხარ უკვე მისული რა და ეს უკვე შენია. და ისე უყურებ კაბათი მეტალს რომ უნდა დაგიგულო. გავიგეთო? თუ გინდა გაიგეთ. მე მაგ შენთან ერთი კითხვა რა, შეიძლება. აი მაგალითად, კითხვას არაა ბოლომდე. თუ გინდა რამე ისეთის თქმა, რაც გინდა რომ ხალხმა იცოდეს შენზე. ნებისმიერი რამე. კი, აი, იქნება ეს სპორტული თუ ზოგადად ცხოვრებისეული არ მნიშვნელოვანია. კარგი რაღაც ჩააქსოვალად. თუნდაც შენ მეგობრებს უმიმართო რამე ისეთი რა. ძალიან ჩვეულებრივი ხო? თავიდან რო თქვა შეიძლება? კი, აი მაგალითად რა გინდა რომ შენზე ხალხმა იცოდეს. ანუ რამის თქმა თუ გინდა ისეთი რომ აი ბევრმა უფრო ფართო საზოგადოება მიცოდეს შენზე. ხო, ანუ ხალხში შეიძლება გულისხმობ ეგრე ან ფართო საზოგადოებასთან, თუ შენ მეგობრებს, შენ ოჯახის წევრებს, რამე ისეთი. რასაც სიტუაციაზე ყოველდღე არ იტყვი მაგალითად. შენ ხა ისეთ პიროვნება ხალხმა უნდა გაგიცნოს. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში. და უნდა ანუ რაც უფრო ბევრ ადამიანს ეცოდინება ის რომ შენ ისეთ მიღწევა გაქვს. ეს შენთვის მე უკვე შენ იმ ხალხისთვის იქნება პლუსი. რომ შენ გიცნობს. და შენ საქართველოს სახე ხარ ელემენტარული. მაგით რომ დავიწყო. აი ესეთი არაფერი რა. თუ გინდა საერთოდ თავში რაც მოგივა პირველი ის თქვი, იმიტომ რომ რაღაც ესე რომ თქვა ჩარჩოებში და რაღაცებში არ ვარჩიო. აი მაგალითად სპორტული კუთხით რო ვთქვა რა, აი შენს მომავალ ოპონენტებს რას ეთყოდი? ვინც ეხა შენთან ოკტაგონზე ამოვა, სამომავლოდ ეს იქნება ერთ თვეში მოწელიწადში და შარაგუშო. ოპონენტია. აი რას ეთყვი პირდაპირ, ეხა რომ ნებისმიერ ოპონენტი წინ დაგიდგეს. ეს კარგი. ვეთყვი რომ დაგამარცხებ. მაგრამ აი ვითი გაიმაგრებ ზუგს მაგ სიტუაციით თქვენ. ვითი დაგამარცხებ.
კარგი, მოდი. კაი, აღარ გვინდა. კარგი. მოდი ესეთ კითხვას დაგისვა მაშინ რა მე. აი თუ არსებობს ისეთი საოცნებო მებრძოლი შენთვის, ვისთანაც გინდა რინგის გაზიარება სამომავლოდ. ნებისმიერი? ნებისმიერ ვინც აი მაგალითად აი შენ ესე რომ ვთქვათ ფიქრებში ან ოცნებებში თუ არის ვინმე ისეთი აი თუ ფიქრობ მაგალითად რომ აი რო გავიზრდები და აი UFC-ში მოვხვდები ან რომელიმე დიდ ორგანიზაციაში აი მინდა რომ ამას ვეჭხუბო. მახაჩევს. მახაჩევს გინდა რომ ვეჭხუბო. სოციალურ კაი ჭუბი გამოვა და მე მგონი სტილისტიკურად გავხართ კიდევაც ერთმანეთს. აი ეხა იმიტომ რომ სამოყვარულო MMA-ში თავში დარტყმა არ შეიძლება და ძირითადად გიწევს თავს ქვემოთ მუშაობა ხელით სტრაიკინგში და ჭიდაობა გიწევს, ხო? ხო, ანუ შენი აზრით, ანუ შენი უპირატესობა რა არის რა? ანუ გამოირჩევ როგორც სტრაიკინგში თუ როგორც ანუ ჭიდაობას უფრო მეტ დროს უთმობ თუ სტრაიკინგს? უფრო ჭიდაობას, იმიტომ რომ უკვე MMA-ში ჭიდაობა ყველაზე მთავარი და 90% უკვე ჭიდაობა და ალბათ უპირატესობა, ანუ წნეხში მექნება, რომ ანუ უფრო აი ფინალშიც ხო, ანუ უფრო იმით მოვიგე, რომ უფრო მე ვიყავი შეტევაზე, მე ვიყავი და ანუ ალბათ მაგით მექნება და ჩემი აზრით ჭიდაობაშიც მოვიგებ. ეგ ძალიან კაი განაცხადია, სხვათა შორის ამას დავიმახსოვრებთ და მაგისი დრო რომ მოვა, თუ ისევ იმ დონეზე იქნება მახაჩევი და თუ შეხვდებით, ამას გამოვიყენებთ მე ამ ვიდეოს. კაი, ეგ ძალიან კარგია რომ ესე რომ ვთქვათ, ესე ჩაშალე რა, ეგ ყველაფერი, ანუ შენ ფიქრობ რომ შენი ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი უპირატესობა არის ის რომ წნეხს ზრდი შენ მოწინააღმდეგეზე და ჭიდაობის კუთხით უტევ რა. კი. ეგ აი სწორად აღნიშნე მართლა რომ კი ეგ ტენდენცია უკვე რაღაცნაირად და სტერეოტიპულად არის დანერგილი რომ MMA-ში მოჭიდავეს უფრო უპირატესობა აქვს რა. მაგრამ იცი როგორ შენი პირველი სპორტი MMA-ია? კი. პირველად MMA-ით დაიწყე რა. ესე რომ ვთქვათ, მე მოგცემ რაღაც ესე რომ ვთქვათ რჩევას რა, ესე რომ ვთქვათ, რჩევის სახით რომ ზოგადად ეხლანდელ MMA-ში რა არიან აი მებრძოლები, რომლებსაც ასევე აქვთ MMA-ის ბაზით რა დაწყებული ეს ყველაფერი რა. მაგრამ იცი როგორ რაღაცა, როდესაც რაღაც დონეზე ადიხარ, უმჯობესია რომ რაღაცის პროფესიონალი იყო, ვიდრე ყველაფერი ერთად იცოდე რა. იმიტომ რომ კი, ანუ მაგაზე ორი აზრი არ არსებობს, რა თქმა უნდა MMA ისეთი სპორტია, რომ აუცილებლად ყველა კომპონენტში ძალიან ძლიერი უნდა იყო რა. მაგრამ ნახე როგორი რაღაცა, აი მაგალითად ავიღოთ ვიტეკერი, თუ იცი. კი, ვიტეკერი არის ესე ვთქვათ, ბაზა აქვს MMA და MMA-ით აქვს დაწყებული და ერთი პერიოდი ჩემპიონიც იყო და ძალიან დომინანტური ჩემპიონიც იყო, მაგრამ ნახე ახლა როგორი რაღაც შემოვიდა, აი თუნდაც რო შეხვდა ადესანიას რო შეხვდა, მაგალითად ადესანიამ დგომში მოუგო ჩიმაევმა ჭიდაობაში. აი ზუსტად ეგ მინდოდა, მე თქვა რომ აი ის ტიპები რა, ვინც იყვნენ რაღაც ესე ვთქვათ კონკრეტულში ძლიერები, ზუსტად იმ კონკრეტულში დაამარცხეს შემდეგ ეს მთლიანად ესე ვთქვათ MMA-ის ბაზის მქონე მებრძოლი რა. და ესე ვთქვათ ჩემი რჩევა იქნება ის, რომ თუ შენ თავს სადაც ხედავ ძლიერად რა, უნდა მიაწვე მაგ კუთხეს რა. თუ შენ თავს თვლი რომ ხარ კარგი მოჭიდავე, უნდა კი რა თქმა უნდა სტრაიკინგსაც დრო უნდა დაუთმო და ძალიან მნიშვნელოვანია სტრაიკინგიც, მაგრამ აი არ ვიცი, ორჯერ მეტი დრო უნდა დაუთმო ჭიდაობას, გრეპლინგ, ჯიუ-ჯიტსუს და ასე შემდეგ რა. იმიტომ რომ თუ რაღაც აი, როდესაც ყველამ ვიცით რომ ჩხუბი ყოველთვის იწყება ფეხზე და სტრაიკინგში რა. და იქ თუ არ გამოგდის მე თუნდაც როდესაც მოჭიდავი ხარ და სტრაიკინგში თუ არ გამოგდის ჩხუბი სტრაიკერთან, მაშინ უკვე იწყებ შენ ჭიდაობას და აი ზუსტად ეგ უპირატესობა გაქვს რა. და ჩემი აზრით სწორი მიდგომაც იდეაში ეგ იქნება, რომ რაღაც კონკრეტულში, რასაც შენ თვლი თავს რომ ძლიერი ხარ, ზუსტად მაგას უნდა მიაწვე რა. სხვა რამის სათქმელი ხო არ გიქნება, შენ ან შეკითხვა. მე მაინტერესებს კიდე ერთი. შენთვის საყვარელი ბრძოლა თუ გაქვს MMA-ში? თუნდაც UFC-ის ისტორიიდან. აი UFC-ს რო უყურებ, მე უფრო მომწონს, აი მაგალითად, აი როგორ ჩხუბობს დასტინ პორიე, ანუ უმეტესად დგომში როა და ანუ უმეტესად დგომში რო ჩხუბენ და საყვარელი ბრძოლა დენ ჰუკერი და დასტინ პორიემ რომ რა თქმა უნდა, აი
მე ვინც არ უნდა მკითხოს რა, აი რომ მკითხონო, აი ან საერთოდ ჩემი აზრი რო იყოს რა, რომ ვიღაცამ MMA-ის ყურება დაიწყოს, აუცილებლად ვაყურებინებ დენ ჰუკერი დასტინ პორიეს ჯგუფს რა. თან თუ გახსოვს ეგ ჯგუფი კოვიდის პერიოდში დაერქვა, ხალხი საერთოდ არ იყო და ყველა დარტყმა ისე ისმოდა, აი ძალიან ბრუტალური ჯგუფი იყო მართლა რა. თან მაგ ჯგუფის მერე დენ ჰუკერი საავადმყოფოში გადაიყვანეს, ისე ცუდად იყო რა, მაგრამ მართლა ძალიან მაგარი ჯგუფი გამოვიდა. აი მაგ ჯგუფში გეთანხმები რა თქმა უნდა. მაგრამ აი ჩემი აზრით ასევე ერთ-ერთი გამორჩეული ჯგუფი UFC-ის ისტორიაში იყო მაკდონალდი, რობი ლოურელი. თუ იცი, ეგ ძალიან სისხლიანი და ბრუტალური ჯგუფი იყო ეგეც კი. კარგი ჯგუფი დაასახელეს სხვათა შორის. აი მაგალითად, აი შენ ხო არ გიქნება ეხლა მაგალითად ჩვენთან კითხვა ან თუნდაც ჩემთან პირადად. ან თუნდაც რას გვისურვებს ამომავლოდ? ან რას გვირჩევ თუნდაც? რა ვიცი. აი რა კუთხით ბოდი შეგაწყვეტნე. ეხლა შენი ასაკიდან გამომდინარე, YouTube-ს სასტუისაც შეიძლება უყურებ, ხო იგრე? რადგან ეს ჩვენი არხის და ჩვენი გადაცემით YouTube-ზეა, მაგ კუთხით რა რჩევას მოგცემდი თუნდაც? აი თუნდაც შენი ასაკის ბიჭებისთვის, ესე ვთქვათ, საყურად ეგ როგორ უნდა ვთქვა, საინტერესო და ხშირად რო გვიყურონ, ესე რომ ვთქვათ. რა ვიცი, ჩემი აზრით, ანუ ახლა როგორც მიდის გადაცემა, ანუ აი მაგალითად მე რო ვიყო ჩვეულებრივი ადამიანი და შემხვდეს ეს გადაცემა, ვუყურებდი და ანუ ჩემი აზრით, აი მეც რო ბავშვი ვარ, ვფიქრობ, რომ აი ბავშვს რო შეხვდეს ჩემ ტოლას, რომელიც სპორტით არის დაინტერესებული, MMA-ით, ბოქსით, კიკბოქსთან ნებისმიერ, ჩემი აზრით უყურებს ამ გადაცემას და მეც ვუყურებდი, ანუ რო მე აქ არ ვიყოფილიყავ, ვუყურებდი და ჩემი აზრით, ანუ რჩევა კიდე ალბათ ყველაფერს სწორად ვაკეთებთ. აი ეხლა თავში მომივიდა ესეთი შეკითხვა და არ მინდა რომ დამავიწყდეს რა. რამე ზედმეტ სახელი თუ გაქვს, რინგნეიმი ესე რომ ვთქვათ. არ გაქვს? გიფიქრია საერთოდ მაგაზე? იმიტომ რომ მოგიწევს აუცილებლად მაგ რინგნეიმის შერჩევა რა. თუ გიფიქრია მაგაზე, აი რა შეიძლება კონდეს რინგნეიმად, რომ ეს გამოგაცხადებენ. აი მაგალითად შიო და შენი რინგნეიმზე თუ გაქვს რა ნაფიქრი. თუ გინდა არ მოვიფიქროთ ექსკლუზიურად, ცოტა ისეთია. აი თუ გაქვს მაგალითად ნაფიქრი მაგაზე რა მოგესურვება რომ მე ხალხმა ესე დაგიძახან. მე უფრო ანუ როგორც მახაჩევს არა აქვს ნიკნეები, ანუ ეგრე უფრო მირჩევნია რომ ჩემი სახელით მაცხადებდნენ და არა მაგალითად ანუ რამე ზედმეტ სახელით რა ანუ უფრო მირჩევნია. ხო, ნუ ეგ კი ბატონო, მაგრამ შენ სახელთან და გვართან ერთად ხო აცხადები, მაგრამ ანუ არ გიფიქრია მაგაზე და არც აპირებ რომ რინგ ნეიმი გქონდეს რაიმე. ჩემი აზრით, ანუ ეგ უფრო ფანებმა უნდა შეარჩიონ აი მერაბდვალიშვილსაც, ანუ თავისი ჩხუბის მიხედვით დაერქვა მანქანა და ჩემი აზრით მომავალში ალბათ უფრო ფანები დამარქვევენ რაიმეს ჩემი ჩხუბებიდან გამომდინარე. ანუ დაველოდოთ მაგ ამბავს, კი. კი. ხო. აი მაგალითად ეხა სადღაც შენ უკვე 5 წელში მოგიწევს პროფესიონალური ჩხუბის დაწყება, ხო ეგრეა? კი, დაახლოებით კი. კი. და ამისთვის უკვე საქართველოში ძალიან კარგი ბაზა იქნება და დარწმუნებული ვარ 5 წელში უფრო კიდე განვითარებული ბაზა გვექნება იმისთვის, რომ შენ საქართველოში დაიწყო პირველად ჩხუბი და შემდეგ უკვე დიდ ორგანიზაციებში გადახვიდე. თუ ადევნებ მაგალითად საქართველოში ამ ქართულ ორგანიზაციებს თვალს? კი, ვადევნებ, იმიტომ რომ აი ჩემი ტრენერიც მაგალითად რო ჩხუბობს, ანუ სულ უყურებ და აი ჩემი გუნდელებიც, აი დიდი გუნდელებიც სულ ანუ რო უწევთ საქართველოში, აი მაგალითად GFC-ში ჩხუბი ან IFC-ში, ანუ უყურებ და ვადევნებ თვალს და ჩემი აზრით თუ იყავი ბოლო IFC-ის ივენტზე ბათუმში, არ ყოფილხარ? ძალიან მაგარი ივენტი გამოვიდა მართლა. უყურებ. მე მგონი გადიოდა ხო? ტელევიზიაში გადიოდა აჭარაზე კი. ძალიან კაი ივენტი გამოვიდა და შენი ტრენერიც მწვრთნელი რუსლანი სოფლიო ჩემპიონი გახდა IFC-ის ვერსიით კი. ეგეც ძალიან მაგარი აღსანიშნი ფაქტი გამოვიდა, ესე რომ ვთქვათ.
კარგი შიო. თუ გინდა წავიდეთ გადაცემის დასასრულისკენ. თუ რამე გაქვს სათქმელი ან რამეზე გინდა კიდევ ლაპარაკი გამოვიყენოთ ეს დრო და ეს შესაძლებლობა. ეგრე არ ვიცი. ვინმეს მაგალითად თუ გინდა რომ რამე დაპირდე სამომავლოდ. ვინმეს მოკითხვა თუ გინდა თუნდაც მაგაცის გუნდელის. რა ვიცი, ჩემ ოჯახის წევრებს მოვიკითხავდი. დედა ჩემს, ჩემ ძმას, მამა ჩემს ახლოს არის. აქ არის კი. ჩემ ოჯახის წევრებს მოვიკითხავდი და მადლობას გადაუხდიდი და მათი ძალიან დიდი წვლილი არის ამ ყველაფერში და ისინი რო არა, აქაც ვერ ვიქნებოდა ძალიან დიდი ნაწილი აქვს ამაში შეტანილი. ასევე ჩემს კლუბს ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი, ჩემს წვრთნელებს, ნაკრების წვრთნელებს და მთლიანად ყველას მინდა მადლობა გადაუხადო, ვისაც წვლილი აქვს შეტანილი ჩემს წარმატებაში და მეც მადლობას გადაუხდი შენ მშობლებს, რომ ესე რომ ვთქვათ, ესეთი საამაყო ადამიანი გაგზარდეს და ესეთი ესე რომ ვთქვათ, დიდი ტიტული მოუტანე საქართველოს. მადლობას გიხდი შენ ჩამოხვედი ჩვენთან, გვესტუმრე, ძალიან ვაფასებ ამ ყველაფერს და მინდა რომ კიდევ ძალიან ბევრი წარმატება გისურვო რა. ძალიან დიდი ნაბიჯებით გაქვს უკვე დაწყებული ესე რომ ვთქვათ, წინსვლა შენი კარიერის და არ შეაჩერო ეგ ყველაფერი. მე როგორც გულშემატკივარი ყოველთვის გულშემატკივრობ დამიჯერე და ეს ყოველთვის იცოდე. ჩემი სახით ძალიან დიდი გულშემატკივარი ყავს. ჩემი აზრით, სპორტსმენებს უფრო დიდი მხარდაჭერა ქონდეთ და დაფასება, უფრო მეტი შედეგი იქნებოდა და მე არ ვიქნებოდი პირველი და უფრო დიდი დაფასება რო ქონოდა სპორტსმენებს, ჩემამდეც ძალიან ბევრი გახდებოდა დარწმუნებული ვარ და ერთადერთი მინუსი ესა აქვს, რომ სანამ UFC-მდე მიხვალ, გინდ დამწყებებში ხო, არ არის დაფასება და სანამ მაღალ მწვერვალზე არ მიხვალ, მანამდე არავინ არ დაგაფასებს და ზოგი არც მაღალ მწვერვალზე გაფასებს და ეგ არის ცუდი და ეგ თუ შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად ყველგან ძალიან კარგი იქნება და სტიმული სჭირდება სპორტსმენებს, რომ რაღაცას რომ მოიგებს, უნდა დააფასო, რომ შემდეგ თუ საქართველოს მოიგოს ევროპა, თუ ევროპა მოიგო, მსოფლიო მოიგოს და თუ მსოფლიო მოიგო კიდე, სტიმული მეცი, რომ შემდეგში კიდე მოიგოს მსოფლიო და დარჩეს მაღლა და არ ჩამოეშვეს დაბლა რა. ერთ რაღაცას რაც ეგ თქვი მართლა ძალიან საჭიროა რა, ესე რომ ვთქვათ და მე მგონი ესე რომ ვთქვათ საქართველოს თუნდაც მთავრობამ უკვე და ფედერაციამ დაიწყო ესე რომ ვთქვათ რა ეგ პროგრამა რომ ჩემპიონებს უკვე რაღაც ყურადღებას აქცევენ და არა მარტო ჩემპიონებს და ეგ ნამდვილად დასაფასებელია და დარწმუნებული ვარ რომ ეგ კიდე უფრო გაიზრდება რა ესე რომ ვთქვათ მაგ კუთხით ყურადღება და მე ესე რომ ვთქვათ კიდე რჩევასავით მოგცემ რომ ყოველთვის არავის არ უყურო ყოველთვის დიდი ენთუზიაზმით და სიყვარულით მოეპყარი იმ საქმეს, რასაც გააკეთებ ჩემო მეგობარო. მოკლედ გადავიდეთ ახლა უკვე გადაცემის დასასრულზე. ძალიან კარგი გადაცემა გამოგვივიდა ჩემი აზრით. ორი მსოფლიოს ჩემპიონი ყავდა, რუსლან ბოლქვაძე და ახლა უკვე შენ. ჩემი აზრით, ეგ მედალი, არ ვიცი, აღტაცებას მართლა ეხლაც ვერ მალავ რა, იმიტომ რომ შენ ადგილას მე რო ვიყო, არ ვიცი, უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, რომ ეხლა შენ ადგილას მე ვიყო, ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი მაგ ყველაფერს, რომ ჩემი ქვეყნის ისტორიაში პირველი მსოფლიო ჩემპიონი ვარ, ძალიან დიდი წარმატება გაქვს მიღწეული და მადლობას გეტყვი კიდევ და კიდევ მაგისთვის, რომ ეგ შეძელი ჩვენთვის რა. ჩვენი სტუმრები იყვნენ რუსლან ბოლქვაძე და შიო გენჯაძე. მადლობას გიხდით თქვენ ბიჭებო რომ გვესტუმრეთ, ჩამოხვედით და დაგვაფასეთ. ჩვენის მხრივ იგივე საქმეს გავაკეთებთ. დიდი იმედი მაქვს რომ ქართულ სპორტს ეს გადაცემა გამოადგება. მოკლედ გემშვიდობებით შემდეგ ეპიზოდამდე.